ამართლებს ესასწავლე მაყურებლებო სტუდიას ტექსტი აგზელებს გადაცემათა თვით თუ შეიძლება ესე უწოდოთ იმას, რასაც ქართული სული, ქართული ფენომენი არ ვიცი მე დღეს ჩვენი საუბარი როგორ შედგება და საითკენ წავა, მაგრამ მე შეკი დარწმუნებული ვარ, რომ ეს საინტერესო და ორიგინალური აზრებისა და იდეების მომსწრენი და მომსმენი გავხდებით. დღეს ჩვენი სტუმარი გახლავთ ფილოლოგიის მეცნიერებათა კანდიდატი ქალბატონი რუსუდან ინწკირველი. ეს არის ბაბათი ქალბატონი ცირა ინწკირველი. ქალბატონი ცირა რუსულოგიის გარდა პირველი სპეციალისტი ბრძანდება ბიბლიის სპეციალისტი ბრძანდება ფაქტურად უახლოეს დროში რამდენადაც მე ქალბატონი ცირა ჩვენ ოქსფორდში უნდა დაიწყოს სადოქტორო დისერტაცია. თუ შეიძლება გითხარით მე სიმართლე გითხრათ ვერ დავიმახსოვრე და სიმართლე გითხრათ ვერ დავიმახსოვრე და რა სპეციალობით უნდა დაიწყოთ ინგლისში თქვენი სადოქტორო და თუნდაც ამაზე ორი სიტყვა. ისიც აქამდე არასოდეს არც პრესაში გამოსულვარ ისიც თუ რაც ეხება ჩემი სადოქტორო დისერტაცია მიუხედავად იმისა რომ რამდენიმე ინტერვიუ და საინტერესოდ დაიბეჭდა და ასეთ სიტყვა არ დამიზრავს ეს არის ენის ბიბლიური ისტორია მაგრამ მე ამას ვერ დავწერდი ასეთ დისერტაციას რომ არ დამეცვა საკანდიდატო რუსულოგიაში მე განსხვავებული აზრი მაქვს რუსთაველის ვეფხისტყაოსანზე და ჩემი საკანდიდატო საკვალიფიკაციო ნაშრომი ეხებოდა იმას რომ ვეფხისტყაოსნის ავტორს არ უყვარდა საქართველოს მეფე თამარი ეს არის ქართველების ბიბლიური ჯერ დაუწერელი ისტორია აი ამაზე დაგმობით მე ვიმუშავე შემდეგ და ეს შევთავაზე ოქსფორდს და პარალელურად მე დავამთავრე სპეცფაკულტეტი რელიგიის სპეციალისტის დიპლომი ავიღე რადგან მე მიმაჩნია რომ აუცილებელია რომ ამ ძიებას ჰქონდეს საღვთისმეტყველოს გრიფი და მე შევთავაზე ეს ოქსფორდს ეს ჩემი სადოქტორო დისერტაცია ქალბატონი ცირა მარტო ეს სახელმწიფო დასაწყისში ყოველთვის ამის არის რომ სახელი გამოვიდა ქალბატონი ცირა აი თქვენ პოატიზები დღევანდელ ქართულ პრესაზე ძირითადად მასმედიაში არის ის დებატები იქნება ის ფაიქრობა რაც დღევანდელ საზოგადოებაში კინოპლანზეა გამოგვეული რომ დაიწყო რაღაც არაფრისმელი და მეთქი ტექნიკური საკითხის სადღაც რაღაცა რეგიზიტი იქნება თუ არა და ამით იმასაც მასა ტექნიკური საკითხია თუ ამის მიღმა რაღაცა და რაღაცა ყოველ შემთხვევაში მალანმა დაინახა სპანაერის საშუალება მალანი ამტკიცებს ეს არავითარი საშუალება არა ჩვენ საინტერესოდ ვისაუბრეთ სოფელი და ძალიან მინდოდა ამ საკითხზე ვესაუბრა და თქვენი აზრი გვაინტერესებს ყველაფერი ამით ჩემი აზრით ეს არ არის უბრალო ამბავი განსაკუთრებით ქართველი ხალხისთვის ეს არის ვეჯიტყოდეს სამსრის სასიცოცხლო ამბავი იმიტომ რომ ქართულმა ხალხმა რატომღაც ისეთ განვითარების ის გაეჩია მე მხედველობაში მაქვს რევოლუციური წარსული ქართველი ხალხის რომელსაც ბიბლიაში ეწოდება სიკვდილზე უფრო საშინელი და აი ამ გზას ისეთ რევოლუცია როგორც სიცოცხლისათვის საშიში ნებისმიერი სხვა თემის დიაგნოსტიკა უდიდესი მეცნიერების მიერ შესწავლილია და დამტკიცებულია რომ რევოლუცია არასოდეს არც ერთი ხალხისთვის სიკეთე არ მოუტანია და მან სხვათა შორის როგორც აუცილებელი და გარდაუვალი შედეგი მოიტანა მეომრული დეგრადირება მე ფილმში მაქვს მოტანილი დიდი ივანე ჯავახიშვილის აზრი ესე იგი იმ ქართველის აზრი ვისაც მოუწოდა დიდი ივანე რომ ამასია სულ მორალური ბანკროტობა რაც მეფის რუსეთის მმართველობამ დანერგა ქართულ ხალხს და აი ამ პირობებში თამაში ეროვნებასთან ესეც მე მიმაჩნია ეს ძალიან სასიცოცხლოა და მე მიმაჩნია პირადად როგორც ბიბლიის სპეციალისტი და რელიგიის სპეციალისტი რომ ეს არის განსხვავებული თავისი ხალხის წინაშე თუ ეროვნულობა საიდან მოდის აქ ჩვენ
სხვათაშორის მივედით რომ მე ჟურნალისტი ვარ და ალბათ ვარ გოიმი რადგან მე ეროვნულობის მომხრე ვარ და მე მინდა გითხრათ რომ აი დღევანდელ ებრაელს რო კითხავ ქართულზე ვინ არის გეტყვით ეს არის გოიმი ესე იგი მის სიტყვაში არის ყამალეკი 20 არის ლოთე გერმანელი არის აშკენაზი და ასე შემდეგ და ქვეყანაში მეცნიერული აზრი ძალიან დიდ ანგარიშს უწევს ებრაელების ამა თუ იმერზე ესე იგი აი ამ სიტყვით რომ ქართველი არის გოიმი აი სიტყვის რომელსაც ებრაელი ხალხი ეძახის ქართველ ხალხს ჩვენ პირდაპირ შეგვახსენებთ ეს რომ ჩვენ ბიბლიიდან მოვიდათ ქართველი ხალხი ბიბლიური ისტორია ისტორიული რეალური პლანის თვალსაზრისით ჯერ დაუწერელია და ამდენად ის დაუჯერებელია ლეგენდის სფეროს არის მიწერილი მაგრამ აი მინდა ერთი ასეთი ადგილი შევახსენო მკითხოს ბიბლიიდან ისიც აი აქ თქმა რომ მის ძეგლში დაიბადება მესია და მაცხოვარი მეცა ქალდეიურ წინასწარმეტყველს აბრაამი ებრაელი არ არის ქალდეველია ვასადამე სუმერია და ბიბლიის ქართული თარგმანები 10 ხელს წარმოიშენებენ აბრაამს ებრაელად ებრაელი არის აბრაამის ებრაელთა თეოლოგიური ეთნარქი არის აბრაამის შვილიშვილი იაკობი და კანონის მოსაცმიდის ვექმენი მამა ებრაელსა და ერთენი არის შევიწევს ესე იგი იაკობის შვილიშვილი მაგრამ იაკობს ყავდა შვილი იოსები ესმა თქვა მეჩუძმა თაყვანში შემდნენ მზედამთვარეს და 11 ვარსკვლავი გამრიცხდა მამა და უთხრა რას ამბობ ესე იგი შენ ამბობ რომ მოვიდეს მე და დედაშენ და თაყვანი ქცეს და შენი ძმები აი დავაკვირდეთ ჩვენ ფოლკლორს რომელიც ველთაგვაძის სახელით არის ცნობილი და ამბობს მზარებია შენი თუთა მომაჩინი თუთა ხიცა მოვიდეს და დედა შენი ზედედა შენი ვარე მომაჩინი და სხვადასხვა ვარსკვლავები დაგმონიჩენი ეს რომ არ არის ისიც ზღაპარი აი ამისი დასტურია ჩვენამდე მოხდეული ქართლის მეცნიერის ბაგრატიონი ვახტანგის ალამი სადაც აი მზედამთვარე ცნობილი სიმბოლოებით არის წარმოდგენილი და არის ვარსკვლავთვენა ზოთქელამდე არის ვარსკვლავთვენა და აი ეს განიხილება როგორც ქართული ხალხის წარმომავლობის ჰერალდიკური სიმბოლო და საიდუმლო იმიტომ ქართული ერი არის ერი რომლის ნაციონალობა მე არ მესმის ამ სიტყვის იკარგება დასაბამი ყბიად რამს არის ბიბლიისთვის ეს შეიძლება ითარება ბიბლიაში მაგრამ კანონი პირდაპირ გვასწავლის აი ასე წერია ისიც მაკაბელთა ისე რომ ქრისტენის ხალხზე მოპოვებული წარმატება დიდი უბედურებაა მე ამ საქმისთვის ძალიან მცირე დროს იძლევა ხოტინას წარმეტყველების ტექნიკას გვასწავლის ნებდებისაგან ერისა მეფობს ორგული აი ხო დავაკვირდეთ ესეთ აი რუსთაველის ნათქვამს როდესაც ეპილოგში ის ამთავრებს და გვაძლევს რომ განაცხადოს რომ რუსიკება მეფის წყალს არის ქართველ ხალხისათვის ის ძველ ხალხებს სარებლად ვინ არის აღმოსავლეთის დასავლეთ ვარსამარებლად ესე ამბავი გავლექსე მემად და საკამათებლად ორგულთა მათ და დამწვევად ერთგულთა დამახარებლად აი რუსთაველის და თამარის სიყვარულის ამბავი რო იყოს ესა რა შეიქნებოდა აი რა ქართველების ორგულების გული დამწვევიან გამახარებდა აი სწორედ რომ აი ბიბლიური ისტორია სადაც ხარდება ქართველი ერის რაობა მისი კაცობრიული მისია მე არ მეშინი ამ სიტყვას ისიც გახდა პოლიტიკური ავანტურის საგანი მე რა თქმა უნდა არ გულისხმობ საქართველოს პრეზიდენტს პირველ საერთოდ მე მას ძალიან ბევრი მონაცემები ისიც საერთოდ ყველადი დაღმოჩენას that's მისი ავანტურისტული ახსნის უამრავი შესაძლებლობა და მოუსწრებთ ქართველებს რომ დაიჯეროს ის რაც ჭეშმარიტია ის რაც თეოლოგიურად მეცნიერულად დასაბუთებულია და ავანტურისტებს ის გამოუწრათ აი ამ სიტყვისაგან აი მასადან მე მინდა გითხრათ აი ამ ფრაზით მე უფებს კაცი ორგული სიბნელისაგან ერისა უკვე ამბობს ეს აი ამდენი ორგული რომ არის დღეს საქართველოში ესე იგი თქვენ წარმოიდგინეთ როგორი სიბნელეს ქართველ ხალხს მაგრამ როგორც ბიბლიის სპეციალისტი, როგორც რელიგიის სპეციალისტი, მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ეს არის აღმავალი ქართველ ხალხის მომავალი იბერიის გარწმუნება ეს გაპარე არ არის, ეს არის
თეოლოგიური დოქტრინა, რომელიც არის საინტერესოა თავისთავად და მინდა შეგახსენოთ მაცხოვრის სიტყვები. მახსოვრი ესე, მეწყავრი ესე, ნუ დაიდუმეთ ერისის განეთ მაცხოვარი. და იმისთვის, რომ სრულიად კონკრეტული იყოს ბიბლიის დამოკიდებულება ეროვნულობისადმი, ერისადმი, მე მინდა ასეთი ისტორია გავიხსენოთ, როდესაც ქალთა მეფობა დამთავრდა და მოვიდნენ ხელისუფლებაში აკმენდის პარსები. პარსთა მებექრესთან შეიყო დედოფლად დასვა ებრაელების ნახავი ესთერი. მას ყავს გამძლელი მარდოქაი. და ამ დროს ეს ალექსანდრე მაკედონელის დროა გადაწყვეტენ, რომ ებრაელი ხალხი გააძლიერონ ისიც ისინი 66 კაცი შევიდა ეგვიპტეში და გადაიქცა დიდ ხალხად. ისიც 600 მილიონი იყო. და უკვე ჩათვალეს, რომ ეს საშიშროებას წარმოადგენს ეგვიპტის სახელმწიფოში და ალექსანდრიაში მოედნებზე უნდა შეეყარათ ეს ამოდენა ხალხი, დაეთხოს წვივებით წითელი თუთის წვენი და გაიზიედათ. და მარდოქე უთვლის ესეთს საჭიროების პირით, რომ დაიცავი შენი ერი. ქრისტიანს ესე იგი და ეს კიდე უნება რომ განარისიო ჯულიორო ვინც უწეველად შევა მეფესთან უნდა მოკვდეს და უბრალოდ ეს დღეა მეფეს არ დაუძახივარ აი მაშინ მარდოქეს შეუცვლის მას ნუ დაიდუმეთ ერისთვის ეს ზუსტად არის ციტალი ისიც ესეთი წიგნიდან ნუ დაიდუმეთ ერისთვის ნუ ფიქრობ შენ გულში რომ მარტო შენ გადაცები 2000 წელს აქ სასახლეში დედოფლობით დაიდუმეთ ერისთვის შენ და შენი მამის სახლი დაიღუპებით ეს ის ხამხიდან მოუვასება დედოფალ ესთერ ვინც იქნებ ყველას ამაძანად ეწედება აი ესეთ ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ სამშობლო და დედა ეს ის ფენომენებია რომელსაც ადამიანთა მოქმედებს ორივე ეს ჩვენ გვეძრება ზემოდან არა ჩვენ არ გვეცხრება ქართველები და დაბადება ფრანგად თუ გადაღებულ ევროპელად რა თქმა უნდა ფრანგების ევროპელები არიან და უკეთესი ევროპელები რომ ვთქვათ ჩვენ ეს გვეძრება ზემოდან და ღმერთი ავალდებულებს ადამიანს სამურგმას ორივე ამ ფენომენისადმი თავ გადაკლულ ერთგულებას აი როდესაც ღმერთი აყალიბებს ერთს ის მას აძლევს სასიცოცხლოს სამშობლოს და საფასურის სიტყვაში განმარტებულია სამშობლო ასეცელებს მათიდედების ობდენ და მამა პაპასაც გვალთ შესალად აბა გავიხსენეთ როგორი გრუნდა იმაზე რომ ქრისტიანობა არ დაიმახოს ერთები რასობარებს შემძლები აქ არ დატოვოთ როდესაც ახალ თან წაიღეთა როდესაც აქ ხონი მიწისკენ ის რუხის შეუდერი მას კიდობნის მოაქციესების და გასცემს რას ნიშნავს და ესე იგი აი სასიცოცხლოს შეგინახულდება ჩვენ ცხოვრობ მის მართავ კანონთან არ ვიცი რადგან ბიბლიაში საფარულია ბიბლიის საკუთარი ფრაგმენტების სპეციალურობები ამას რომ იესო ქრისტესთან მეორე არის მზე რადგან ზედათარია საფასურზე ხოთ ზედებრავიდან თანამედროვე ფრაგმენტს ახავს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია შეუსწავლელი და მე მინდა გითხრათ რომ ესე იგი ჯული რომელიც ებრაელებს მიეცა ჯული და ჯული არის ქრისტიანული რელიგიის სუაცა ქრისტემდე სუაცა ქრისტეს ეწოდება ჯული ანუ გარდამავალი დასასრული ამბობს მამა პაპათა ხალხა მისვალე ყველი ყამრის სვავნეს საზღვარნი მამა პაპაჩანი აი გესმით ესე იგი რამხელა ეს არის ამაში აი ცნებაც არის რა ნუ რა გინდა რაც იყოს შენი მოყვასისა ნუ გულისხმობს საკანისა მისათა და ეგ გულისხმება ქვეყანა სამშობლო და მამული სასიცოცხლოს სივრცე რომელსაც მესი აძლევს მისგან მშობელს ბიბლიური ისტორიით იყო თავიდან ებრაელთა გამოცნებამდე 7 მართალი აღმოჩენილი ებრაელზე ძველი და უძლიერესი ნათესავი რომელიც შეადგენდა ეს არ ყოფილა ებრაელი ერი ეს იყო ქალდოველი ერი და თანამედროვე მეცნიერებას არავის არ ეწევა არასიმეში რომ ეს ტერმინი რომელსაც ბიბლიის შემქმნელი წინასწარმეტყველები ასაიდუმლოებენ იდუმალების გულში ხვდებენ რათა დაიცვან პროფანირებისაგან იდენტიფიცირებულია სოციალური დამწერლობის სტუმრთან ლოგისტურებადება კითხვა ირისთვის დასჭირდათ
ბიბლიის შემქმნელ წინასწარმეტყველებს ბიბლიის ტექსტის კოდიფიცირება, იმიტომ რომ ისინი წინასწარმეტყველები და იცოდნენ, რომ მომავალი განპირობებულია მათ ქვეყანას რა, აი პირველ იმპერიას, პირველ სამეფოს, პირველ მონარქიას, რომლის გამო წმინდა იონი მოქრაპილი ბრძანებს ღმერთმა დემოკრატია კი არა მონარქია დააწესა. მისი ემბლემა არის წითელი ვარდი. აი ეს მონარქია, რომელიც დაიმარხა და გადაიქცა იას, ესე იგი საბათარმატას, რომ ადევიასის შესული ია არის უფალი და როგორც ის იყო 3 დღეს დამარხული მიწაში, ასევე დამარხულია მისი ენა, ბიბლიური ისტორიის ქრისტეს ენა, ფილოლოგიური ენა, ის მეგობართა ენა, რასაც ეხება ჩემი სადოქტორო დისერტაცია და პირველად თქვენი ეკრანიდან მე მინდა გავამხილო, რომ მისი კანონიკური სახელი არის იესო ქრისტეს დიდმშვენიერი დიდება, ხოლო ემბლემა კანონიკური რელიგიური მისი არის კათოლიკე. აი ეს ენა დამარხული იყო ისევე, რადგან მათ ბიბლიის შემქმნელმა წინასწარმეტყველებმა, ქალბედელებმა, ესე იგი შუმერებმა დაწერეს ბიბლია და შესანახად მიენდეს თავის თანამამლებს ებრაელებს. რადგან მათ იცოდნენ ისინი წინასწარმეტყველები იყვნენ, რომ მომავალი განპირობებულია, მომავალი ეკუთვნოდა დიდ ებრაელ ხალხს. აი ამიტომ შვილების უფლებით, როგორც ბრძანებს ქრისტიანობის გულში პარლამენტში, რომელთა მიმართ ეპისტოლებში მათ მიენდეს ებრაელებს და ამიტომ მათ დასწრეს ბიბლიის ტექსტის კოდიფიცირება, რადგან სამომავლობისათვის შეუყნელად გადაეცათ თავიანთი ჯიშმოდგმობის, წარმომავლობის, სამშობლოს ენის საიდუმლოდ მას ეს მოახერხეს მოახერხეს, რადგან ებრაელი არის აღმოჩნდა orientație măsării, de man șeful masculin. Și că de eu de base ușile, caracteris, este movida excelente, dar aici oret rustaveli gras, avleți imaginez, rustavel Anton Catholicos are, ძალიან მაღალი დონის ღვთისმეტყველად და ამბობს, რომ საფუძველი კოდების პოლიტიკოს ნეშე თუმ სტადიად ღვთისმეტყველის ამაღალ და ის საერთოდ ის არის რუსთავიდან კოკასაში გენდრასაც გასიგივე წარმოდინდებს, სადაც უსოთა იყო დიდი მაღალი ღვთისმეტყველი, მისი მაღალი ღვთისმეტყველება ვერცხლის წყალზე აუცილებლად სპოვებდა საფასზე ჩემი სახის კიდევაც სპოვა, მაგრამ ვერცხლის წყალსანი დაწერილია ბიბლიური იგავების იდენტური ალეგორიით, არა, როგორც უცხოელი მისი სახელი შეფარვით ქვემორე მისქვამს მისია და ის ისეთი მაღალი დონის ღვთისმეტყველის მომიტევს მე ანტონ კათოლიკოსის წმინდა სახელმა მე მას ძალიან ვიპატევს, მაგრამ ეს მარტივასთან მიახლებას ეს ხალხის რომ უნდა ითქვას ანტონ კათოლიკოსის საქმე აგასა ეს საქმე თუ რა როგორი ღვთისმეტყველება გამოიჩინა რუსთაველმა. სრული პასუხისმგებლობით შემიძლია თქვა, რომ კანონიკურ პატროლოგიას რუსთაველის დონის ღვთისმეტყველი არ მოეწოდება და რომ მისი საშუალებით შესაძლებელი ხდება ბიბლიის ტექსტის დეკოდირება. ბიბლია კოდირებულია, ისიც ამაზე არავითარი ორიაზე არ არსებობს, ამასით სალმონის საშუალებით ათქმენებს დავითმეტე წინასწარმეტყველი ქრისტეს. ასევე ამბობს აღრაღოი დავით აპკირის ვიტყოდინე იგავთა და საბანისა. მასე მე იესო ქრისტეს მოგაჩარის მოციქულს ყველაფერი იგავებს ხდება. ხოლო თქვენთვის არის ყველაფერი ღირსა, ისინი არიან ქრისტის მეგობრები, ისე როგორც ლაზარე. ლაზარე არის ქრისტის მეგობარი და დანარჩენებისთვის ყველაფერი ხდება იგავებში. და რუსთაველი განებს ეს ამბავის პასტური ქართულად ნახატმანი. ეს ამბავის პასტური რას ნიშნავს? ბიბლიას ეწოდება აი ტერიტორიას ასოციაციების სოფელს ინდოეთიდან ეთიოპიამდე, რომელიც იყო ქალბედელი ხელმწიფის, სუმერის, ესე იგი და არა ებრაელის, ნაბუქოდონოსორის სამეფო, მას ეწოდება მზის აღმოსავლეთის პასტური. აი ეს მზის აღმოსავლეთის პასტური ისიც სრულად გაუცნობელია ქართულში ნამდვილად, რომ სიტყვა პასტური ეხმარება ორი გაგებით, ისე როგორც ვერცხლის წყალსანჩე რა, ცხოვრების ნაწილში ეს არის ტრადიციული, ყველაფერი სპარსული დატონებულია, მაგას აგებულია მსხვერპლითაა დამცირებული და ქართულისთვის მიუღებელია. სადაც ისე იგი რა გამოდის რა უაზრობა, როგორც პროფესორი ვარლანდონ დაბძანებს, თუ კითხვების სიცოცხლე სამწუხაროდ სიცოცხლე დიდებით სპარსელების
წინააღმდეგ ეს იგულისხმება თანამედროვე გაზრდების სპარსელები. მას რაღაც იყო ეს საჭირო, თუ კი ენაც, ბრძოლით, ისტორია ყველაფერი სპარსელი ხონდა. აი სწორედ ეს არის ისიც გაუცნობიერებელი სამწუხაროდ ქართულ მეცნიერებაში, რომ ტერმინი სპარსი ქართული საისტორიო წყაროების მიხედვით იმენწილეს შუმერებისაგან თანამედროვე სპარსელებმა. და რუსთავიდან ეს ამბავი სპარსული ქართულად ნათარგმნები მასწავლე ეს ბიბლიური ამბავი, რომელიც ქართულად ნათარგმნება ნუ განმარტებულია. რუსთაველი გვარიგებს, რომ ბიბლიის ალეგორიულობა უნდა აიხსნას ქართულ ასწავლ ინფორმაციაზე დაგმობით. მე ამ საქმეს 40 წელი შევწირე და მეგიცეს, რომ ეს მთლიანად კანონიკურ კვდარასში არის უნარება არც დოგმატიკურ და არც ძირითად მეტყოლებას, რადგან ჩვენთვის ძალიან კარგად არის ცნობილი, რომ როგორც რელიგიის სპეციალისტისთვის, რომ დოგმატიკური ღვთისმეტყველება ჩაფ კანონზე მაღლა აყენებს და თუ დოგმატიკურ ღვთისმეტყველებას ეწინააღმდეგები, უნდა კალამი დადოს ეს. აი ამიტომ მე ვიცარ წმინდა პავლე მოციქულის დამოძღვრებას არავინ ცნობდეს იმაზე მეტად რაც დაწერილია. ოღონდ კანონზე დაყრდნობით მე ვცდილობ განმარტო ბიბლიური ალეგორიულობა. ეს აი თანამედროვე ფიზიკის მამა ისააკ ნიუტონი თვლიდა, რომ ბიბლია ეს არის ღმერთის მიერ შექმნილი გრანდიოზული კრისტოგრამა და ის მთელი სიცოცხლე ცდილობდა ამოეხსნა ეს კრისტოგრამა. მისი ეს უშედეგოდ ხოჭრებს და მისი ეს მცდელობა ალბერტ აინშტაინმა ამგვარად გააპროტესტა. დაწერდა კი ის ღმერთი ტექსტურ სათამაშოს არ ბატონო, ტექსტური სათამაშო არ დაუწერია ღმერთმა. ღმერთის კარნახით არის არა და ბიბლია ჩვენ ასე მიგვაჩნია სულწმინდა ღმერთის კარნახით დაწერა და მოხდა მართალი ისტორია. ისიც იმიტომ რომ ბიბლიის შემქმნელებისთვის წყვილი ცოდვა, მკრეხელობა აი ერისა რომელიც მეცნიერებისთვის რომ მასზე ადამიანად განხორციელებულიყო. აი ეს არის ისიც გრანდიოზული წესმარიტება, რომ ადამიანი არის ღმერთის ადამიანად, რომელიც დაიმდავრაც არის და მიიღო ადამიანის ხატება. აი ასეთი ჯულით არის ქალდეველი, რადგან აღთქმა ღვთისა, რომ მის ცეცხლში დაიბადება მესია და მათხოვარი, მიეცა ქალდეის წინასწარმეტყველო აბრაამს, მიეცა პალესტინაში მამრეს მოხნარში და მუხის რკოები დავით აღმაშენებელის სამოსელზე და ქართული გვარი მამრაზე ჩვენ უნდა ვიკმაროთ აიმის ისეთ საწყისად ეხება მთელ ქართველებს. ხოლო ჯული ასეთი არის ებრაელი ხალხი, ებრაელი, მაგრამ როგორც ვიხარით ქრისტიანობისთვის არის ჯული გარდამავალი, იესო ქრისტეს ეწოდება ჯულის ანუ გარდამავალი დასასრული და აი დავითის ფსალმით ეს ასე არის გაფორმებული. ყოფადნებას შენისას იმედეს მე შეცემო და შევიშევი სულამ ასევსა შენსა. აი რომ არის ისე ბიბლიაში ლაპარაკი იმაზე, რომ წიგნის შეჭამა წესში ეწვია და მიწები დაუტარა სიმართლის დროს გზიან გახდა. ხო ებრაელი ხალხი ხედავაში, ხოლო ქართველი ხალხი კი აი უნდა დავფიქრეთ რა. ქართველი ხალხი აი ქართულ ხალხზე რამდენი გითხრათ, აი ღვთის საიდუმლო ემთხვევა ქართველების ეროვნულ საიდუმლოს. ესე იგი ჩვენ ქართული საისტორიო წყაროები გვაძლევს ცნობას ქართული ხალხის წარმომავლობისას, სხვათა შორის ნოეს სამილზე ვაზისაგან, სემის სამილზე იაფებისაგან. სუმბაც დავითის ძის ცხოვრება ბაგრატონიელში ჩვენ გვაძლევს ძალიან გამოწვეული დაწვრილების ცნობას, რომ ბაგრატონიელები არიან სემის ხაზის მოდიან. მებრეწენობა ქართველი მეფეებისა, მასადა მე ჩვენ გვაკავშირებს ქუშის წარმომავლობასთან, ხოლო ესე იგი ოფიციალური წყაროები ჩვენ გვაძლევს ცნობას იაფეთის წარმომავლობისგან წარმომავლობის. ეს ძალიან დიდი ამბავია, ესეც ჩვენთვის არ დავმალავ და პირდაპირ ვეთქვით. ადამიანი რომელსაც მე ძალიან პატივს ვცემ, ეს არის ბატონი ბატონებრებაზე, რომელსაც მე კონსულტაციებისთვის ხშირად მიმართავ და ახლა აი ვეთქვით ესე როგორც გრანდიოზულ საინტერესო ამბავს მივახცია ქართული წარმომავლობის თვალსაზრისით, ამაზე ორნავიანი ვისაუბრებ.
სადაც ზუსტად აი ამ ფორმის წერია. მისი სახელი არის უფალი უფლებათა, ანუ კრატორი, ანუ ყოვლის მკვლელი და მე მინდა გითხრათ, რომ თემურაზ ბატონიშვილი გვაწოდეს აი ეს ცნობა სხვათა შორის, რომ ხალხო ვაპატიებ ძალიან დიდი საუბარს. ხერხებად გისმენთ ეს ქრისტეს საკუთარი სახელიდან ანკრატვანი. ამდენად ზედმეტია იმაზე ვაპარაკე, რასაც ჩვენი ისტორიკოსები ამტკიცებენ, რომ სომეხი ბაგრატუნები და ქართველი ბაგრატიონები ერთი წარმომავლობისა არიან. მე მინდა გითხრათ, რამხელა გრანდიოზულ განსხვავებას აკეთებს ქართველი, თუნდაც ქართული საისტორიო წყაროები იმაში, რომ არსებობს ბაგრატიონი იესიან, დავითიან, სოლომონიანი და არსებობს ბაგრატიონი ეფრემიანი არა, იოსების შთამომავლობა, როდესაც ებრაელი ხალხი გამოვიდა ეგვიპტიდან მოსეს წინამძღოლობით დასახლდა მიდიაში და მე მინდა გითხრათ, რომ მიდია სხვა არა არის რა, თუ არა ოსების წინაპრების სამშობლო და აი იქ სათავე მიეცა ეფრემიან ბაგრატიონებს და ჩვენს ისტორიაში ეფრემიანი ბაგრატიონი იყო დავით სოსლანი და მე მინდა გითხრათ, რომ არზრუმის, შამქორის, ბასიანის გმირი ქართულმა საისტორიო წყარომ მოიხსენია არა როგორც საქართველოს მეფე, არამედ მეფე ქმარი და ტიტული თამარისა იყო თვითმპყრობელი, ამდენად მას ეფრემიან ბაგრატიონს წინააღმდეგ. იესიან, დავითიან, სოლომონიან ბაგრატიონთა წარმომავლობაში და ის ატარებდა ვეცხის ყრინოს. მასადამე იყო სიტყვის მტვირთველი, მასადამე მიუხედავად იმისა, რომ მიდიას არ ჰქონდა თავისი ენა, რაც გამოიხატება აი ასეთი წინასწარმეტყველური დარიგებით, აღგვადგენს თქვენზე და მისთა, რომელთა ოქრო არიციან და არცადერთხლის ხსენევაკუთრე, აი დავით სოსლანი, როგორც ბაგრატიონის არის სიტყვის მტვირთველი, ანუ არის მატარებელი თეოლოგიური ფუძე ენისა, ამიტომაც ამას ბრიონი გარეთმა ვეფხის ყარისა. და მე მინდა გითხრათ ასეთი რამ, რომ ქართველების საიდუმლო, როგორც ვთქვი, ეროვნული საიდუმლო, ემთხვევა ღმერთის საიდუმლოს, არა? ქართული წყაროები ჩვენ გვაძლევს ცნობას, რომ საქართველოს მეფე დავით აღმაშენებელი არის რიგითი საფუძვლით გამოთვლილი შვილი დავით მეფე წინასწარმეტყველისა. 79 შვილიშვილია და საოცრება, აი მე მინდა გითხრათ, რადგან ეს ცნობა განუმარტავია დღემდე რა, ბაგრატიონების დავით მეფე წინასწარმეტყველის წარმომავლობისა მიწერილია ლეგენდის სფეროზე. წყაროს მეცნიერ გამოცემოს ტექსტიდან ეს ცნობა ჩაქოლიოსი, როგორც ლეგენდის სფეროს მიწერილი, რატომ მას დამაჯერებლობა მოაკლეს. მე ბოდით ვიხდი ჩემი პედაგოგის სიმონ ყავჩიშვილის სომის წინაშე, რომელიც მე ძალიან მიყვარს, მაგრამ ასეთი რამის გაკეთება არ შეიძლება. მართალია ქართული ფილოლოგიისთვის საქართველოს მეფეთა დავით წინასწარმეტყველისაგან წარმომავლობა ნიშნავს ბიბლიური შარავანდის შემოსევლის სურვილს, როგორც განებდა აკადემიკოსი კორნელი კეკელიძე, ხოლო ქართველი ისტორიკოსებისთვის ეს ნიშნავს კანდიდების მიზნის შეცვლილ წარმომავლობის თეორიას, როგორც განებდა აკადემიის წევრი კორისოთა მეცხია, მაგრამ ბაგრატიონები სადავოდ ახდიდნენ დავით მეფე წინასწარმეტყველისაგან თავის წარმომავლობას მეგვარტონობით დავითიანმა ყოველმა საქართველოსმან ვახტანკა ესეთი იყო ყველა შიგები და გუჯარი და მე მინდა გითხრათ, რომ აბსოლუტურად ესე იგი ბიბლიის ქართული თარგმანი იძლევა უნიკალურ ცნობას, რომ როდესაც მოვიდა ებრაელი ხალხი და დაიპყრო მოსეს წინამძღოლობით და ისონავე სარდლობით, მოსე კი არ შევიდა მათთან ერთად ახსნო ქვეყანაში ეს ნაბავის მთაზე აღესრულა ღვთის განკარგულებით, არ შეხვავი მათთან ერთად მოეთაუცხრა, აი მაშინ ესე იგი როდესაც ისრაელმა მოითხოვა მეფე, მასზე გამეფთა დავითი, ბიბლიის ქართული თარგმანი, მეფეთა წიგნი ამბობს დღეთა მისცა, ესე იგი დღეთა დავითის და ეცრუვა ედომი იუდას, დავითი ედომიზია, რათა გამეფებულიყო მასზე. წარმოგიდგენიათ ეს რა ცნობაა და რითი შემცველია და მე მინდა ვთქვა, რომ არა მარტო იმისთვის ეცრუვა
დავითი ებრაელებს რომ ებრაელი ვარო რომ გამეცნობილიყო მაგრამ არამედ იმისთვის რომ მისი мама პაპი ღმერთი ებრაელთა ღმერთად ეხცია ისიც ძალიან დიდი წინააღმდეგობა იყო მათ იცოდნენ რომ ეს მათი ღმერთი არ იყო და აი ამიტომ არავინ არ აძლევს იმას ანგარიშს რის ახეტია 40 წელიწად მოსემ წინდა უკან ებრაელი ხალხი 1 მილიონი ჩაიყარა უდაბნოში ძლებად და დარჩა ორი კაცი რომელიც შევიდა აღსულ ქვეყანაში მათ აღარ ახსოვდათ ვის ღმერთს სცემდნენ თაყვანს რომელიც აუცხრა გზაში მათ მოსემ თუ შეიძლება ითქვას და აი როდესაც ებრაელი მხედართმთავარი ებრაელი ხალხი ემალება ხალხერელ მხედართმთავარ ხოლმთორეს რომელიც გაგზავნა ნაბუქოდონოსორმა ებრაელების დამსახურებას ებრაელი ხალხი თათან მწერლებს შეეხიზნა შიშისაგან და ეკითხება ხოლმთორე პალესტინის აბორიგენებს ზისა და თაფლის ქვეყნის აზნაური შვილებს ვერ უკანონისთანო მითხარით მე ვინააცერი ესე რომელიც ხეს თასა ამას პალესტინის აბორიგენების პასუხი ასეთია ესენი არიან ნაშოვნი ქალდებელთანი და მწირობდნენ პირველად შუამდინარეს რათა არა ინებდეს შედგომად ღმერთთა მამათა მათთა კანონი გვასწავლის რომ დავითის სახლი დაკეტილია წინასწარმეტყველი ესაია პირდაპირ ამბობს დავითის სახლი დაკეტილია დავითის დაკეტილი სახლის კლიდე მიცემული აქვს მესიასა და მათხოვარს გამოცხადებაში ქრისტე აღიარებს მე ვარ დავითის ფესვის და სამომავალი სისხლის მწყინავი ვარსკვლავი და მას დავითის გასაღები თუ გავაღე ვერავინ დაკეტავს აი თუ არ გავაღე დარჩება დაკეტილი ამით გვასწავლის კანონი რომ თეოლოგიურ შეხედულებათა გათვალისწინებებს სვინერ დავით წინასწარმეტყველის სამომავლობას ვერავინ ვერაფერს ვერ გაუგებს თქვენ იცით რომ ისეთი ცნობილი ისტორიკოსი როგორც იყო რენანი თვლიდა რომ დავითის მოდგმა პალესტინა ქანაანშივე ამოწყდა და ის აცხადებს რომ არც იროდეს და არც ასმონხუსებს ეწვის არ ეპარებოდა იმაში რომ დავითის მოდგმა პალესტინა ქანაანშივე ამოწყდა სხვათა შორის არის კიდევ ერთი ერი რომელიც არის მძლევარი მტრის ბიბლიური სიმბოლო და რომელსაც ამოწყვეტილად მიიჩნევს თუნდაც პატროლოგია მაგრამ ის არ არის ამოწყვეტილი ეს არის აი ეს ერი რომელსაც ბიბლია ეძახის ამალებს ხოლო 10 ქართული ღვთისმეტყველებისთვის და 10 ქართული ისტორიკოსებისთვის და 10 ებრაელი ხალხისთვის საიდუმლოს აწარმოადგენს ვინ არის ამალებს ეს რაც თქმა უნდა სპეციალური საუბრის თემაა მაგრამ მე მინდა გითხრათ რომ დავითის საიდუმლო გადის რაზე დავითის მოდგმის საიდუმლო რომ დავითი არის იუდას ქრისტეს ხარდება იუდას სახლის ლომად და ეფრემის ლექად აი ამიტომ ძენთაფზენი ღვთისმეტყველი რუსთაველი გვასწავლის რომ ვიდრე ავთანდელი ზეფხის წყალსან მოყმეტარიელს მოუტანდეს ქაჯების წვე ნესტან დარიჯანის ამბავს უნდა ითქვას რომ მეცნიერებაში და თეოლოგიაში მიღებული აზრით ზეფხი იესო ქრისტეს ემბლემაა ხოლო ზეფხი განიხილება როგორც ემბლემა ადრეული ქრისტიანობისა უნდა მოიკლას ერთი ლომი ერთი ზეფხი რა თქმა უნდა ის უნდა მოიკლას თეოლოგიურ პოსტულატებზე დაყნობით ისედით მოიკლა ხვარაზმის უფლისწული ნერვებსუსლის ეს მე ვიტყოდი ბრიყვებს აი ფანატიკურად განწყობილ ქართველებს რომ ესე იგი თურმე რა ყოფილა ეს რუსთაველი რას ერჩოდა ამ ხვარაზმის მეფეს რას ერჩოდა და ერჩოდა ბატონო იმიტომ რომ იმას აკმევდა რაც მას უყვარდა და ამისთვის მოგიხსენებდა კლავენ ადამიანს მაგრამ რუსთაველი აქ სხვა სურას გვაძლევს განა რუსთაველი არ ბრძანებს სიცხლი კაცისა უბრალო კაცმანსა ვიქიტვისავა რა ამით რუსთაველი გვასწავლის რომ მეფობის სვეტს უნდა შეუტაკო ათემენის მეფეთა თავი და დაინახა რომ მათი წილი ავიდეს ესე იგი მიუხედავად იმისა რომ ვეფხის წყალს ატარებენ თეოლოგიურ ენაში ეს მათი კუთვნილება არ არის ესეც აი ვიდრე ჩვენ არ მივხვდებით იმას რომ ვეფხის წყალსანი ბიბლიური წინასწარმეტყველების იგავების იდენტურად დაწერილი ეს არის ისტორია ქართველებისა რა ბიბლია ისიც აი მაგალითად აი მე გეტყვით წარუდგება ასამდელი წარიელს ამ სიტყვებით რა როდესაც ძალიან დიდი ძალისხმების შემდეგ ასმათი გააცნობს და ეუბნება რომ უნდა გმიროთ წარიელ ვის თავი გინაზებია მე ვარ არაბი არაბეთს ჩემი დარბაზებია დაუკვირდეთ ამას
ესე იგი ყოველგვარი სიცრუის და გაურების მგნობელობის თადები რომ ვქნებობ ყოვლის თუ გამოღალატეთ მე საკმოხდა ეგრეთ რომ აღთამილზე პირდაპირ აცხადებს მათი და ხასტელი სიკეთის სახელი ხდები მართაც ადამიანი ყველარი უნდა წაგდეს ჯოჯოხეთურად ძნელი ექსპერიმენტები არაბეთს მოყავს აქთანდილი დარბაზები აქთანდილი კბილი და კრილხასულია და ესეც არის მეცნიერებაში თანამედროვე მეცნიერებაში აღიარებული აზრია რომ სიტყვა არაბი არ არაბეთი ნიშნავს არიან ქართულს ანუ თავდაპირველად საქართველოს რომელსაც აი საიდუმლოებს ქართული წყაროები და თანამედროვე მეცნიერებაში მოხდა იდენტიფიცირება ბერძნული მითოლოგიის კაბირებისა და ბიბლიური ტომისა საბინთა და დადგენილია რომ ეს არის ერთი ხალხი აი საოცრება არის ისიც რომ საბინთა ტომი რომელიც არის ნამდვილად ბაბილონის ამშვენებელი და აი ამასთან დაკავშირებით გაცხადებულია თანამედროვე მეცნიერების დიდი კორითის მიკვლევა რომ ბაბილონის ძველი სახელწოდება არის ედენი აი საოცრება ის მეცნიერი ამბობს რომ სიტყვა ედენი იმის საბუთია რომ ბიბლიაში ყველაფერი ოდნავ მიეკუთვნება ალეგორიის სფეროს ედენი არის ბაბილონის არქაული სახელწოდება და მე მინდა მკითხოს უთხრა რომ ის რომ ბიბლია არა ებრაული ამბავია არამედ ბაბილონური ამბავია, ქალდეული ამბავია, მეტყველო შუმერული ამბავია, ძის აღმოსავლეთის სპარსმეთთა ამბავია, სპეციალური ლიტერატურაში აღიარებულია პიტერ იანსენი, მარბურგის უნივერსიტეტის პროფესორი ამბობს აიმის გამო, რომში გულისხმობა ვატიკანში ტარზების გამოთაყვანებული პაპს ამკობს ამ სიტყვებით, ჩვენ ევროპელი დიდი ხალხი ძემსახურებით ბაბილონელს ხმევს. ჩვენს ტაძრებში, ოქროს მომარაგებულ ტაძრებში და სამლოცველო ქოხებში ზეთაყვანებით ბაბილონელს ხმევს. აი მე მინდა გითხრათ, რომ აი ეს ღმერთი არ არის ზედენ სიმბოლოა მისი არა, ამის უკან დგას სულიერიზე და გენიამზისა იესო ქრისტე ადონაი უფალი და აი სოლომონი კი დაინებს თავის ღმერთი რომ ის ებრაელებისთვის რომ ზაგაიმეცედინა სამღამობის მასმათრის იქცეოდა ვარსკვლავს ებარებს. რამოდენად საიდუმლო იქნება აქეთ, რომ ბიბლია მალავს ვარსკვლავთა თაყვანისმებას ქრისტიანული რელიგია მალავს, მაგრამ აბა დავაკვირდეთ გელათისობას, უბიხარებას, რა იცამოესწრება ვარსკვლავი და შეესწრება ღვთისმშობლის მუცელში და აი ამ დღიდან ის ფეხბურთის არის მათხოვაზე. მე მინდა გითხრათ, რომ მინდა გამამხილვა იმ ძალიან ცნობილი სასულიერო აკადემიის დამთავრებულ პროფესორის სახელი და გვარი, რომელსაც მე ძალიან ვიპატივცე, სწორედ ეს მოხდა ხელნაწერთა ინსტიტუტში და მე ვხარე ყველაფერი ვარსკვლავს ლექსოვებაზე დას. ბიბლიური ისტორია ამბობს, რომ სამყაროს ისტორია რიდან მისი დაბადებითა გამოცხადებულ ასასრულამდე რა ეზრასის პირდაპირ არის გამოცხადებულება რაც შექმნილია ღმერთის მიერ დაბადებული იმას არ დასასრული ასახულია ვარსკვლავსადაც. აი მან შეიცხადა ეს ვარსკვლავს მეტყობა არ არის ვიხარება რა არის ეს და მე ვიცი რომ ეს ნაკოფიერად მოგვაწეროს დღეს აი ამ დარგში და ვუსურვებ რომ ხელი მოემართოს მას და აი მე მინდა გითხრათ რომ აი მეცნიერი რომელიც განმარტავს რომ ედენი არის ბაბილონის არქაული სახელწოდება ეს ამბობს რომ ედენი ტოპონიმი ედენი არასოდეს ყოფილა ებრაელთა კუთვნილება. აბა ხა დავაკვირდეთ აი ხოთშოთს ამ დასკვნას შემოგთავაზებთ მე მინდა შეგახსენოთ რომ აი ამ ციტატში როდესაც ის ამბობს რომ ედენი არის ბაბილონის ძველი სახელწოდება მას ეწოდება აგრეთვე დუნია და ყველა გუგლში დამახასიათებელია ქვეყანა მეგრებით შეცემონა და მასაც ატამე აი როდესაც ჩაეცვენა ბაბილონის მზე აი პირველი მონარქია ღმერთის მიერ შექმნილი მონარქია რომლის ემბლემაა წითელი ლარდი ის ჩაიმარხა მეტასი მაგრამ ის გახდა ია და ის აღდგება აუცილებლად ახლა მადლენ მეკალდებელთა მე ამბობ ნათესავსა წავსა და კისკასა და ბრუნება დასაკარდებელთა არამისთა რა აი ესე იგი აი მე მინდა გითხრათ რომ ბესაიატინას ამეტყველის პირით ამბობს ესე იგი უფალი მისმინე ისრაელ სიყვარულითა შენი თაყავნება შენი ბაბილონზე და აღებად თესლი ქალდებელთა მასადმე ბიბლია აღიარებს რომ ედენი ბაბილონის ქვეყანა არასოდეს ყოფილა ებრაელთა კუთვნილების პირას ნიშნავს ეს ნიშნავს რომ ადამის მოდგმა
რომლისაგან მესვიდენ ვარსკვლავს მეტყოლებაზე დაყრდნობით უკვე იცის ახალმოდის თვალი თავის 1000-ათასობით წლიდან ისინი ებრაელები არ ყოფილან ისინი იყვნენ ქალდეველები ამიტომ ეს ზოქის წყალი რომელსაც აძლევს ღმერთი აძლევს ადამიანს და ელას როცა მას 60-დან დევნის აი მე მინდა აქ ისიც თქვა აი რას ნიშნავს სიტყვა გოიმი აი რას ნიშნავს გოიმი ებრაულ ენაში გომეძირი ნიშნავს ისეთი სახის ლერწამს რომლისაგან პატივი საკეთებელი თქვენთვის ეს არის ეგვიპტის ჰერალდიკური სიმბოლო და ასეთივე სიტყვით აღინიშნება განმარტებული სიტყვითება ნოეს კიდო ის მოსის კიდო მაგის ხომ წავსი გადააგდეს მაგრამ სულ სხვა სიტყვით აღინიშნება წამლის კარავი რომელზეც ნათქვამია რომ ის მსმაგო ესეთი უცხელი ხიფარა რა გრანდიოზული ინფორმაციის სიმწვენე როდესაც პარლემენტ ქუდამბობს როდესაც მოსდენ გაიყვანა ებრაელი ხალხი ახალი მიწისკენ მეწამულყვას იმან ისინი მონათლა ესეუთხა მასაკენი ქრისტიანობა არის მთელი კაცების რელიგია აი რატომ ესეც მე ხარ არის მას თორემის რომ როგორ უნდა მოიყვას ერთი ვეთხი რომ ესე იგი დავითი არ არის ეფრემიანი წინასწარმეტყველზე ელაპარაკეთ თუნდაც რომ მე ძალიან მოკლედ თქვა ეფრემი ესე იგი ეფრემი ვინ არის იოსების შვილი არის რა მეორე შვილი მაგრამ როდესაც იაკობმა აკურთხა ის მანასეზე უწინ დააყენა რადგან მან იცის რომ ეფრემის სამომავლობიდან დაიბადა და ისონავე რომელმაც ბრძოლი დაიწყო პალესტინა ძელზე გასვა 32 წარმართი მეფე ესე იგი პალესტინის ძისა და სახლის აბორიგენი მეფეები ქვის ყორღანებად იქცნენ და მას ეწოდებათ გოიმი ისინი იყვნენ გოიმის ქვეყნის მეფეები და იესო ქრისტე როგორც მათი იდეური და ხორციელი სამომავალი 33 წლის ასაკში იწყებს თავის მოღვაწეობას სულ 3 წელი დასალდა მას ამისთვის ის მოდის ხორცში რომის მიერ დაპყრობილ იუდეაში იქ სადაც მის მოძღვრებას ყველაზე მეტი წინააღმდეგობა ხდებოდა სამეფოს სასწავლის რა თქმა უნდა კორნაგეს მისი რედაქტორია ნეუს ესე პატარაცა აი ესეც შემეასწრება გადასალოს მეცნიერებათა და იქ პირდაპირ არის ნათქვამი სამოთვლილია ეს მეფეები 12 მეფე მოდის ძელზე გასაისონან მათ შორის არის გოიმის მეფე და თვითონ გოიმი ამდენად ესეც მე აბიხვენია ძალიან მეამაყება იმიტომ რომ აი ამ სიტყვით ესე იგი ამ ციკუნით რომლითაც მოიხსენიებს დღევანდელი ებრაელი დღევანდელ ქართველს ხოლო ქართველი უპასუხებს მას რომ ის არის ურია ანუ ქალდეისურების წარმეტყველის ნაშიერია ქალდეის ცეცხლის თაყვანის მცემელია რა აი სასწაული ესეც ამას სულ არ ეწევა ანგარიში უნდა ვიცოდეთ ჩვენ რომ ეფრემის დედა იყო ეგვიპტის ჰელიოპოლისის ომის რის ქალაქის ქურუმის ასული ხოლო წინასწარმეტყველთა წარმომავლობა დედის ხაზითაა ისევე როგორც ამირანი არის დარეჯანის დე ისევე როგორც ტიტანები დედის ტიტის სახელით იწოდნენ ტიტანებად და მე მინდა გითხრათ რომ გრანდიოზული ინფორმაცია ბიბლიის ქართული თარგმანებისა რომელიც დაკავშირებულია აღმოსავლეთის ეკლესიის ლამპრება წოდებულ ექვთიმე და გიორგი მთაწმინდელების სახელთან და კანონიკური პირვაზე იკითხება ეს ტექსტი და რაზელებრავიდან თანამედროვე თარგმანი მათ უწოდებს ტიტანებთან სერს აი ეს რამხელა გრანდიოზული ინფორმაცია ტიტანები იყვნენ შვილები სათაღმეთის ურანოსისა და ნიტისა ანუ ტიტისა და შესაქმის მიხედვით ადამი დედაკაცის ნაშრომი არ არის ის სათაღმეთმა გამოძერწა ნიტის მტერისა რა ვერ გეტყვით იმას რომ საფრთხე ფერი რომელიც სხვათა შორის აი საბინთა ტომს დევს და ბიბლიურ ესე იგი კაბირების ტომს დევს და ეს რო ქართული ტომია არავის არ ეწარიწვეს რადგან მათი ქურუმები იყვნენ კორიდან კიდე ესენი იყვნენ კოლხური წარმოშობის ქურუმები და ესე იგი აი ეს ფერები საფრთხე ფერები არის თანამდელი იმ ხალხთა ვინც არის
ღვთის სიტყვის ინწკირველი და ამას ემატება ფერიზოტისა, რადგან ისინი იყვნენ სული ცეცხლის თაყვანისმცემლები. მას ღმერთებს წაგვარეს დამწერლობა. დევანაღარა, ანუ ღმერთების ენა და ამ ნიშნის მათი ფერები არის თეთრი, შავი, ზოპისფერი. აი, ისიც არ ვიცი ხო აკონტროლებს რა უნდა მეცხრა კიდევ აქამდე რომ მივსულიყავი, მაგრამ ხო, აი მე მითქვა მინდოდა ისიც რომ მე ვერ ვიტყვი რომ შავი ფერი ტიტანებისთვის დამახასიათებელი, იმიტომ რომ ისინი მიწისშვილები არიან, რადგან ის მიწა, საიდანაც გამოიძიება ადამი არის ადამი, ანუ წითელი მიწა. ანუ ის ედენის მკვიდრია, მაგრამ ის არც ედენში არ შეცნია, ის სხვა ადგილას შეიქმნა და მერე დაიდო ედენში. და ეს მუქმა, რომელიც თავის ესე იგი თავის ემბლემად აქცევს სამსამოსოს, როდესაც ღმერთმა გამოძერწა ადამიანს ემოსა ვარსკვლავური ნათელი, შეიმოსე ნათელი ვისაცა სამოსელი. აი, როდესაც დარღვია ახსნა რა, იგი მასაურის ნაყოფი, მაშინ განიძარცვა ეს სამოსელი და როდესაც მისცენ რომ შიშლები იყვნენ, ლეზის ფოთოლი შეკერეს, როგორც ბიბლია ამბობს და იწვანე სამოსელი ჩაისეს. სამოსელი პირველი, ვარსკვლავური ნათელი, სამოსელი მეორე, მწვანე თეთრი. და სხვათაშორის კითხავს შევახსენეთ, რომ ნესტანის მუდამი სამოსელი უებრო მწვანე კაბა არის ხოლმე მხოლოდ ამის ნიშანი და მესამე სამოსელი ესე იგი წყალი. აი, ისიც რა თქმა უნდა ბიბლია არ არის ებრაელების დაწერილი, ახლა ეს როგორც უნდა ეწყინოს ებრაელ ხალხს, ამას მიხედვით ექცევა, ამას უკვე ყურადღება მიექცა და წინ არაფერი დაუდგება ამას. ისიც ბიბლია მიკროსკოპითაა შესწავლილი ევროპას, მაგრამ ის რაც მას ასეულია, რომ ახსნას ბიბლიის ალეგორიები, ეს ქართველების კაცობრიობის ფუნქცია. აი, ამიტომ ის ქართველებისგან უნდა წამოვიდეს რა, მაგრამ ძალიან საინტერესოა ბიბლიის კომენტარები. მინდა თქვა, აი, კერძოდ რაც ეკუთვნის ებრაელ ხალხს, აგადა, რომელიც სხვათა შორის ძალიან დიდხანს გამოუცემელი იყო ჩვენში და აგადის ანოტაციას აწერია, რომ ინტელიგენტ ადამიანს იშვიათად ღირსებია ხელში ბედნიერება აიღო ხელში აგადა. და ეს ჩვენ მივაგეთ ძალიან საინტერესო ამბავი, რომ კაინისაგან წარმომავლობა, სიტყვა გოინი, ეს მინდა გითხრათ, მოდის კაინის სახელიდან, რადგან კაინი არის ლევწამი. ამას ნიშნავს მისი სახელი და სხვათა შორის ვინც ასე ამრედით უყურებს კაინის წარმომავლობას, მე მას შევახსენებ, რომ წინასწარ მოეწყოლა მოსემჯერ კაცი მოკლა რა, ეგვიპტელი რემხადიელი ვიდრე იყო და არა კაცი ყვა, ხოლო კაინმა მოკლა თავისი ძმა აბელი არა და აი ამის გამო ის დაიწყევა და აგადაც განმარტავს რისთვის მოკლა კაინი, როგორც კი დაიბადა, მაშინდე გაიქცა და მოარბევინა ლეწამი. აი ამის გამო მას ეწოდა გოინი, ანუ ისა ლეწამი. და ბიბლიას ეწოდება კანონი, კაინის სახელით, რადგან ბიბლია ლეწმის კვერცხით იზომებოდა და მე მინდა გითხრათ კიდევ საოცარი ამბავი, რომ აგადა განმარტავს, რისი წყავი იყო ის, რომელიც კაინი შეიმოსა, აი როგორ განმარტავს ამას და რა საინტერესოდ ესე იგი. ძმებს კაინს და აბელს თავიდანვე ჩამოგვარდა შუღლის სამოსელი სამს. ეს იყო ის წყავის სამოსელი, რომელიც ღმერთმა მისცა ადამ და ევას, რომელიც კაინს ერგო როგორც პირსა შვილს, პირსობის უფლებით, არა, რადგან ბიბლია სწავლის, რომ პირსვარითი ღვთის შვილიერება იწყება კაცს. ეს იყო ვერცხლის წყალი. აი ეს წყავი ემოსა ადამიდან მეათე პატრიარქს ნოეს, როგორც წმინდა მამა ესრემასული განმარტავს და შემდეგ ეს წყავი ერგო მეფეს. ბიბლიურ მეფეს, რომლის სახელი ნიშნავს პანთეს, აბაზას და აი მე მინდა გითხრათ, რომ ძველ ქართულში და ვერცხლის წყალოსანში ვერცხლი ეწოდება იმ ცხოველს, რომლის წყავის სიჭრელე ძალიან მწვანე არის, არამედ არის ლაქოვანი. ის როგორც მთვარეცაა ქლაქები და ის მიუთითებს ვარსკვლავის მოწედილ ზესაზე უძრავ პერმანენტულზე, აი რომელიც როგორც მე გიხარით, არის იესო ქრისტეს დიდი მშვენიერი დიდების, ანუ იესო ქრისტეს ენის ემბლემა. აი როდესაც პარის ასწურია ვერცხლის წყავი ტროის პასტის მემკვიდრე, ის არის ღვთის სიტყვის მატარებელი და ისინი არიან ვარდის მტვირთელები. ეს ვარდი ფერად მეწამულია. მე გიხარით, რომ ეს არის ემბლემა იმ მონარქიისა, რომელიც ღმერთმა დააწესა, რომელიც დაიმახა და რომელიც უნდა აღწეს.
მაგრამ აქ საინტერესო არის კიდე სხვა. როდესაც ღმერთმა უთხრა, აი შენ ძმის მკვლელი ხარ და მემალები, კაინმა უთხრა, რადგან გამარჯვებ მე, ყოველმა ჩემმა მპოვნელმა მომკლავს მე და ღმერთმა უთხრა, არა, არ მოგკლავს შენ ყოველი შენი მპოვნელი და ამისთვის მე შენ დაგადებ ნიშანს. და ღმერთმა კაინს დაადო შუბლზე ნიშანი, როგორც ბიბლია ამბობს, აგადაკი განმარტავს, რომ ის რაც დაადო ღმერთმა შუბლზე კაინს იყო ცვალი ალმასი. ალმასის პატიოსანის ფარი. მაკაბელთა წიგნში ბიბლია აღნიშნავს, რომ ცვალი პატიოსანი ალმასი, ნიშანი ალმასისებური გონებისა, ის საკისებური გონებისა არის ეს ალმასი. და რასაც არის იცით, რომ ამისი ქართულმა ხალხმა ძალიან კარგად იცის, რომ ეს არის ემბლემა, აი იმ ხალხის, ვინც ღვთისმშობლის დაბაროში დარჩა ბიბლიაში, ანუ შავი შეიმოსა, რა როგორც ხება ამბობს შავარმე და მშრელიერ. რადგან მან დაუთმო ებრაელებს პირველობა რა, გვასწავლის ბიბლიაში არ არის ხსენება პირველთა და უკანასკნელთა, არ არის ხსენება, მაგრამ ისინი აქ არიან ემბლემებით. და ეს ემბლემები სადაც არ უნდა იყოს რომელ ქვეყანაში მეცნიერების მიერ დადასტურებული ამერიკაში ინკების ქვეყანაში სადაც ის მუდამ ერთი და იგივე შინაარსის შემსწრელია და არის ვინ არის სულთიანი ქართველი ხალხის წარმოადგენს ამირანი დარეჯანის ისეთ მე დიდხანს ვაძებდი ამას აი თუ ქართველი ხალხის სულის მე საერთოდ ვახტანგ კოტეჭიშვილი ამბობს შუბლზე ალმასი გიგია იმდენად ვერ წარმოუდგენია მაგრამ ამირანი რაჭერი ვერსიით შუმბენა და ელენე ვისალაძის შედგენილ ძიროთათელ ხალხურ ფოლკლორში მე მირაკლია შეცვალა შავი ხარ შავსაც ხელში ხარ შავი თოქალთო გიგია კუპრის პერანგი გაქცია ზეს ნავთი ზღილი გიგია გამოხდეულ ხარ ფარხმალში შუბლზე ალმასი გიგია მასადმეში სქოლია არა იყო გოინი ესე იგი შუბლიანია ის სტატისებური გონების პატრონია და აქ ბიბლია გვასწავლის რომ ბიბლიის დათარაგნობას დაიწყო იმ დღიდან აი მომენტიდან წინასწარმეტყველ მოსეს მიერ აღწერილ ბიბლიაში პირჩოების განკარგებისი გავიდან როდესაც აღთქმულმა ცესმა ისააკმა მაინც აკურთხა თავისი შვილები მომავლისათვის იაკობი და ესავი დარჩა დაფარულში ნამდვილი პირშოის იყო და პირშოთის უნდა ყოფილიყო მაგრამ ღვთის განზრახვის თანახმად მოხდა ყველაფერი წინასწარმეტყველ ეზრას წიგნში უფალი პირდაპირ ეუბნება ეზრას თავისი დიდი მშვენიერი დიდებიდან უფალი ეს წინასწარმეტყველ ეზრას ურიელი თავარანგელობის პირით ჩაფიქრე და შეიქმნა ჩემს მიერ არასხლის მიერ ჯერები ხონდა დასაბებული დედაბადებულების არ იყვნენ რომ მე ჩავიფიქრო იაკობი უნდა დაპატრონებოდა ყველაფერს რაც შეუქმნია ესავის მოდმას ამიტომ ესავი არის ლერწმის სახლის მამამთავარი სახლი ესავისი ლერწამ სახლი იაკობისი ცეცხ ხოლო სახლი ესავისი ალ ვასწავლის აბდია წინასწარმეტყველი და აი ამიტომ ესავი იბადება სუნთლად ყავხუთის შემოსილი ის იბადება ტრიოში რა როგორც უსტარი ასეთ ანაზად მოყდა გამოსდა უსტიპირ გამოსქუთარიაზე და საცდა წაიქცა მეანიანე შარია თავსარეთყანსა ემოცა გარეთმაზე ხისყავია აი რაში არის საქმეთის ის დაკავშირებულია შავსერთან რადგან ბიბლია გვასწავლის დადა შეიმოსა იმან ვისი პირველ ქმრის სამოსილი იყო მეფეთა პორფირი და ზოწეული ფამილი ხაფსამოსლას შემდა დადაი და გეხმენი იდა აი ხომი აქ მაქვს პარმიჯანინოს მადონა საოცრება ისიც ლაბრისა ისიც აი ხის საიდუმლო ეს კანდიდატი აი ეს ფერადი ისა ესე იგი იყო მოგწია ფესობლისა და მასხობისა და მასხობარი აწოდებს ღვთისმშობელს და არჩანს საკითხის რაღაცა არა ფერიადთან სულდაოს მაგრამ დაშვებული რომ არის ეს ისეთ მარმაში არა ღვთისმშობელი მუდამ არის ზოწეული მარმაში პირობადებული რადგან როგორც ამბობს ნიკოლაი ბერდიევი ღმერთი ის არის ის ზოწეულში ალხოსიელებს დაფარვას და გამფარვას და მეორე საოცრება ისეთ
მათხოვარ ხელზე შემული აქვს ისეთი სამაჯური, აი რატომ ის აი როდესაც ნათქვამია რომ იესო ქრისტე არის იუდას სახლის ლომი, პავლე მოციქული საოცარ ამბებს ამბობს, რომ ის ვიზედაც მე თქვენ გელაპარაკებით, ის ეკუთვნება სხვა ტომს, რომლისაგან სამსხვერპლოს არავინ დაკარებია. ლაპარაკი იესო ქრისტეზე. და პავლე მოციქული ჩვენს ყურადღებას ამახვილებს ისიც აი ნაღზე, რომელიც იაკოვმა ჩადო მესის მოვლენებით თავის ანდრეს შეეცედა წინასწარმეტყველებაში და მე მინდა გითხრათ რომ ეს ხალხება მაგრამ ძველად ხმასე ებრაელ ხალხს დაეფარა ესეც საიდუმლო რომ ორჯერ უნდა მოსულიყო მათხოვარი. არა პირველად ის მოდის როგორც ადამიანი და ამთავრებს მოწამებრივად თავის სიცოცხლეს ჯვარზე და მე მინდა გითხრათ რომ როგორც ქალბეველთან წარე მოდგმის შვილს მას ჯვარზე შეესაბამეს ნახველი როგორც ქალბეველს სახლის წარმომადგენელს მარჯვენა ხელში დაეწერინეს ლეწამი. აი ბიბლიის სიმბოლიზმის საოცარია ისიც და აი მე მინდა გითხრათ რომ პავლე მოციქული ამბობს რომ ის დაიბადა იუდას ტომში უნდა მოსულიყო მაგრამ საოცარია რადგან ქრისტეს ეცხრა რომ შენ ახარ სამუდამო ღმერთის მღვდელი მელქისედეკის წესით და იუდას ტომის მღვდელზე კი არაფერი უსვამს არა ლევის ტომს მიენიჭა მღვდლობა. ისიც როგორც ამბობს ეს მოარული განმარტება ტექსტისა რომელიც არაფერს არ ეყნობა აქ არის გულისხმობა ებრაელთა ტომიდან 12-იან ერთი რადგან ებრაელებმა ქრისტეს სასიკვდილო განიცემს კენჭოყების სინდრომზე. ეს ქრისტეს სიკვდილი დაიცადა ებრაელი ხალხის სასაგებლოდ. ამიტომ ეწოდება იაკობის ანდერსი ის ვირის ნაშიერი, რომელმაც განაპირობა იერუსალიმის ჯვარცმა და ესე იგი ამბობს სოდვა იუდაისი ადამატინის ანუ ალმასის ცხილით არის ჩაწერილი რკინის ნაწერში და საოცრება ისეთი არის რა თქმა უნდა პენსო უნდა ყოფილიყო სიმონი პირველი შვილი არა რომელიც რეუბენი უკაცრავად რომელიც შეძინა იაკობს მაგრამ რეუბენმა მამის არასოდეს შებრყავა იმრუხა და ამიტომ ჩამოესვა ეს უფლება შემდეგ პენსო უნდა ყოფილიყო სიმონი და ლევი მაგრამ როგორც ყובה დაბადება მათ უაზრო გამოხოცეს პალესტინის აბორიგენის შექმნის ტომი და აი ამიტომ პენსო ხდება მეოთხე შვილი იუდა მაგრამ აი ეს საოცარი ნაღმდებს და ქრისტიანი იუდას სახლის ლომი მაგრამ აქ ერგება ის არის სამუდამო მღვდელმთავარი მელქისედეკის წესით იუდას კი არ ჰქონდა მინიჭებული მღვდლობა და მე მიგითხრათ რომ როდესაც ლევის ტომი ჩაითვალა სასატანებელი კარავის მღვდლებად თვითონ წინასწარმეტყველი მოსე რომელიც წარმოშობით ლევის ტომიდან ამბობს რომ მისდანაო ღმერთმა რომ ეგენი ისრაელის ძეებად აღარ ჩათვალო მასშტაბი როდესაც ისინი გახდნენ სატანებელი კარვის მღვდლები აღარ ჩაითვალეს ისრაელის ძეებად როგორც წინასწარმეტყველი მოსე ორჯერ იმეორებს ესე იგი ლევის წიგნში და რიცხვა წიგნში და ესე იგი ის უნდან დაპყრობილი ქვეყანა დაყო არა 12 ნაწილად, არამედ 11 ნაწილად. ლევის ძეებს არ არგუნა. აი, ესე იგი, მაშინ გავიხსენოთ იუდას ისტორია. ესე იგი, იუდამ ძულის წინააღმდეგ შეერთო ქანაანელი ქალი. ესე იგი, რას ნიშნავს ეს? ძული უკდავას ებრაელ ხალხს ვარსკვლავს მეტყოლებას, არა იხედო, ვარსკვლავის მოტივილი თითქმის ეს ჩაქოვის არის, ჩაქოვის ისიც არის აღკვეთილი და არ აიგიო ქანაანელებს. აბორიგენ მოსახლეობას რა ეუბნება რომ აი ეს არის ხალხი რომელმაც გააშენა პირველი ვენახი შენაგაგიშენებია რომელმაც გააშენა ბაღები შენაგაგიშენებია რომელმაც ამოთხარა ჭერბი შენ არა მოგიხრია რომელიც იყო რკინის ჭერბის პიონერები ებრაელი ხალხისთვის ეს პალესტინის მიწაზე სახელმწიფო საიდუმლო დარჩა ის ცხოვრე იქ და გადაში მაგრამ ნუ აირევი იუდამ კი შეეცო ქანაანელი ხალხი და მიკლება მას ერქვა თამარი და ის იუდას უფროსი შვილი იყო, მაგრამ იუდას ყავდა უკეთური შვილები და ღმერთმა ისინი დახოცა. მესამე შვილი იყო პატარა და ერთი დღეს და როდესაც დარჩა თამარი მეორე მხრივად, იუდამ არ მოისურვა რომ ესე იგი თამარი მიეთხოვებინა ამ პატარა ბავშვისთვის და უთხრა რომ წადი მამის სახლს და იქ დაელოდებოდა და ჩემი შვილი საცხოვროს მოიყრება და თამაში მიხვდა რომ თამარი დაიქოვეს სახლიდან
მას ძალიან სულდა რომ ყოლოდა შვილი აბრაამის სამომავლობა. ამიტომ დაგაკეთა თამარმა, როდესაც წავიდა მამის ხალხს და გაიგო რომ მამის ქალაქში თემანში უნდა შემოსულიყო მისი მამამისი იუდა, თამარმა მეძავის სამოსელი ჩაიცვა და დაძრა იუდას ისურვა ამ ხალხს შესვლა. თამარმა მიიღონა მოსთხოვა წინდი. აი 3 თვის შემდეგ იუდას მოუვიდა ამბავი, რომ თამარი გაბოსდა. აი აქ ირკვევა, რომ თამარი ქანაანელი მღვდლის ქალიშვილია, მაგრამ ეს არ იცვლება ებრაელად. გამოიყვანა და დაწესეს, ესე იგი ჯულით ორივე უნდა ჩაექოლათ სიმრუშა, მაგრამ მხოლოდ მღვდლის ოჯახის შემასხელები იწვევოდნენ სექსში. აი მაშინ გამოაჩინა თამარმა წინდი იუდას კვერთხი, არ განდა მაინაკი და ითხოვა, რომ ის ვისთან ერთადაც მან შეცოდა. მასთან დაეხადა და აუტოდაფე არ შედგა, რადგან იმდენ იცნო თავისი წინდი. და ერთ საოცრად მოხდა, ისე როდესაც თამარი შევიძინდება, ისევე როგორც რებეკას მოსელში, ერთმანეთებიდან ესავი და იაკობი და იაკობს ხელით უჭირავს ესავის ქუსლი დედის საშორისივე. ასევე ეძგივანებიან ესა თამარის საშოში შობლი ნაყოფი და დედი აქალმა დაინახა რომ გამოიყო ხელი და ამ ხელზე მან თქვა ესე გამოვიდა პირველი და ამ ხელზე შეაბას ტანგი მე გამოდი გაიხსენეთ წერმიდან სურა და ისიმ მოდგმის არის ვისაც ხელზე ბერძნული კაროები ხელი კიდურები ეს ფრაგმენტა ეს არის ღმერთის შესაწერები მას შეგვიძლია სასწაულის ტანგი მეწამული აი ხელი დაიმალა და მაშინვე დაიბადა ფარეთი ხოლო ის ვინც დაფაროში დარჩა ეს იყო ზარა მისი სახელი როგორც ეწოდება აღმოსავლეთისა გასულია და იორტინეს წარმეტყველის გენეალოგიაში რომელსაც საქართველოს ქართული ხატვანი გვაძლევს და არ გვაძლევს ებრაული ორიგინალი ნათქვამია რომ ის იყო ეს არის ზეთაზე ზარასაგან ტომის ბოსურები აი ეს მინდა იცით რომ ქართულმა ხალხმა გაიცნობიეროს რომ რა არის ესე იგი რას ნიშნავს ემბლემა მეწამული ვარდი რას ნიშნავს ხელშეკული მეწამული ტანგი რომელიც იუდეურ მღვდელთაებს ესმის როგორც კანონის წრეა თუ ისინი ხელზე შეგმოს ატარებდნენ ამონაწილებს ბიბლიიდან და მე მინდა გითხრათ რომ ის რომ ქართველებს გენეტიკური წევრობებს ქრისტიანული რელიგიის შექმნაში მე გეტყვით პირდაპირ სრული პასუხისმგებლობით რომ ქრისტიანული რელიგია ქართველთა წინაპრების შექმნილია არავითარ საიდუმლოს არ წარმოადგენს უდიდესი ადამიანისთვის აი მაგალითად ჰომეროსი არისო ჰომეროსი ამბობს რომ განცდის წინამორბედს ეოს ემაზე მედოდა მეტი გასავდა დიახ არა კოლხეთი უდგას ოქროს ტასი და ყოველდღიურად აი კოლხეთიდან ამოწყინებული ეოსი დაეთმენინდა გიხსნათ ქართული მითოლოგიის ლექსიკონის შემდგენლობით არაპროფესიონალიზმი. აი ეოსი დასახელებული ასე ოქროს თეთრიანი, ვარდისფერტანიანი, ვარდისფერ ციხეთა. როგორც ციხეში ვარდისფერია. ისიც აქ სულ სხვა რაღაც ხდება. ესე იგი პროფესორი აკაკიურიშაძე ამბობს, რომ ჰომეროსის ეთხოს მნიშვნელოვან ცნობას არავითარ ყურადღება არ ექცევა. მე გეტყოდით, რომ ქართული პროფესიონალები მეფეზე უფრო ლოიალისტები საერთოდ სწორებენ იმას. რომ ეოსი დგას აი ასე ოქროს ტახტში. ესე იგი ეს რაც ნიშნავს? ქრისტიანული რელიგია არის ზიარება ნათელთან. სხვათა შორის ჩემი არ არის აკადემიკოს კორნელი კეკელიძეს ეკუთვნის და ის ამბობს, რომ ქართული სიტყვა მონათლა ზუსტად გამოხატავს ამას ზიარება ნათელთან. არა? მასადამე ეოსი ვინ არის? ის არის ტიტან ჰიპერიონის ასული და თაუმეტ თეთრისა ჰელიოსი და სელენის და მასადამე ის არის ტიტანების პირდაპირ გამომავალი. აი გრანდიოზული ინფორმაციას იძლევა ბიბლიის ქართული თარგმანები. იმოწმებს ქართველი ქართველოლოგი, აი დიმიტრი ბაქრაძე, კაცი რომელსაც ილია ჭავჭავაძემ კუბოსთან უთხრა, არ დაგვიწევს. რადგან ყველა ეს მხოლოდ ქართული ცოდნით დაუშვას თავისი დინაობა და ღირსება და ეს ქართული ქართველებს ემოწმებს. აი ვისაც სულს რომ ქართულმა დაივიწყოს თავისი ეროვნება, კარგად დაუკვირდეს ამ სიტყვას. მას სულს რომ ქართველი იყოს ღირსების გარეშე დაცემილი, აღარ დაუშვეს ქართველი ხალხი ამ შეცდომას. მე ღმერთად დაწუნებული, როგორც რელიგიის სპეციალისტი, შეიძლება რაღაც მოხდეს.
რაღაც კატაკლიზმები, მაგრამ ქართველი ხალხი აღარ ივლის ღვთისაგან დაწყებული რევოლუციის ძიეთ. ამირანის ბორტილებს ქართველი ხალხი კი არ წყვეტ და ის კვერავდა, როგორც ამბობს ქართველი სულის მესაიდუმლო გრიგოლ ბაქიძე, რადგან ეს ის ბორტილებია, რომლის გამო ის ორგერაკის სიბრძნის ნათქვამი ესენი უღელი ოქროსია. შენი ბორტილები იაკინთისაგან არის დასმული, სიბრძნის ბორტილებია, ღმერთის საიდუმლოსის კოების ბორტილებია, ამიტომ ეროვნულ დროშაში ღმერთის ფეხს ნათელსობად ძოტის ფონზე ვითარდება, ისევე როგორც ჩვენამდე მოხდა ბასტანი მეექვსის დროშაში ეკავს შავი ფერი. ამას თვითონ ღმერთი გახსნის, მაგრამ ქართველები რა საკეთებენ? აი ქართველები რა საკეთებენ? აი მე გეტყვით ესე იგი, აი რო ბატონ ბაჩანას პროფესიონალიზმი ხა მე მისგან პასუხი არ მიმიღია, მთხოვა ბერძნული დედანი მომიტანიო, მაგრამ მე ჩავხედე რუსულ ენციკლოპედიაში, რატო რუსებს არ ეშლება? ესე იგი, ელუსი ვარდის თვისება კი არ არის, ეს არის ვარდის თვისება. და მე მინდა გითხრათ, რომ ისე ვით მიტენის ფრესკებზე სოხანი ხელებიანი ახერა, ისე ვით აფროდიტეს ადგას ის დიადემა და ამაზე ნათქვამია, რომ ეს დიადემა არის უკვდავთა ყველა დიადემაზე ძირფასი, ხოლო უკვდავთა პირველი დიადემა ხოთაშორის ფუტკიისა იყო და არა ოქროსი. და რომან მინაშვილის თარგმნის ილიადაში პედაგოგია მეათე რასა ვარდის თვისება. მას სადამე ელსი არის ვარდის თვისება. ელსი არის ვარდის სატანი და ელსი არის არა ოქროსფერწმიანი, ისევით მედია არის ოქროსფერწმიანი და იასონი არის ქერა. ხოლო რაცა ერთი ბეწი ოქროსთმა ნიშნავს უკვდავთას. და ელსი იყო ატრესის ცოლი, ვინადის ატრესი? ეს ტიტანთაგანია, მიტენის მეფე, აგამემნონის და მენელაოსის მამა და ელსმა ატრესისაგან, როგორც ბერძნული მითოლოგია ამბობს, დაბადა 4 ქარი და ვარსკვლავები. განთების წინამორბედი, ანუ მორბედი ელსი, როგორც ბერძნული მითოლოგია ამბობს, ოქროსთმიანი ვარდის სატანი და ვარდის თვისება ადრიან გამორდის აი იმ სასახლიდან, რომლის მათ ოქროს ტახტი აია კოლხეთში უდგას, რათა ქვეყანას თავისი ძმის ჰელიოსის ამოწყინება ასწნოს. თქვენ როგორ ფიქრობთ, ხომეროსმა არ იცის, რომ ზე იაპონიიდან ამოდის აღმოსავლეთ ახლაპარაკია ქრისტიანობის მიზეზებზე, ქრისტიანობის გასვლა წარწერა დავით აღმაშენებლის ჯვარზე და ამით ხომეროსი გვამბობს, აი სადამოწყიდა ქრისტიანობის ნაშელი ისე დიდ ქრისტოლოგიურ ლიტერატურაში არის განმარტება, უფალს ეწოდება მზათისკარი. რა? და ნათქვამია, რომ სტერდის ცნობაც უფალსა და ყოველთვის როგორც მზათისკარი და ქრისტოლოგიურ ლიტერატურაში ნათქვამი არის. განმარტებულია ანატოლიის სისკარი ქრისტესობის აღმოსავლეთში ამოწყდა. აი ეს არ არის ის აღმოსავლეთი, როცა მარად მყოფი ქრისტიანობა ვარსკვლავებით დაუსაბამო ქრისტესობის მეცნიერება, რომელიც თავის ძველ აღქმაში პერიოდებს უთმობს იუდაიზმს. მინდა გითხრათ, რომ არც იუდაიზმი არ არის ებრაელი ხალხის შექმნილი, ეს წინასწარმეტყველების შექმნილი არის დასახის მიეცათ მას. აი ის მასაც სადამე კლასიკურ აღმოსავლეთს მიეკუთვნება ადარა რომის იმპერიის აღმოსავლეთ ნაწილს და მინდა გითხრათ, რომ ეს კლასიკური აღმოსავლეთი გამაგებულია დედამიწის ჩრდილოეთ ნახევარსფეროს 29 პარალელზე და იქ არის მხოლოდ და მხოლოდ გარკვეული ქვეყნები, ეგვიპტელი, ბაბილონის იმპერია, მონარქია პირველი, რომლის ემბლემაა ვარდი და ია და ხუთმდინარეთის და საქართველო. და ვერავინ შეგეცილება. როგორც არ უნდა გწმენოდოთ ხასეობა. ნუ დაგავიწყდებათ, რომ სოფოპავლეს ეჭიმზერის მადლობას მეცნომ სტილისებად, მაგრამ ეს ტრიქონები ათგმადლობ ხებო, რომ დაბადება თქვენ შორის ამ ხვდა ბუნებისაც ქრინვერშვილი გრიგალთა მერთა ქუხილსტორის ქართულად გაზრდილი ეკუთვნის ბედნიერი ერის ავტორს. მე სხვათა შორის შოვინისტი არა ვარ, მე 40 წელი შევწირე ჭეშმარიტების დადგენას და ძალიან მოხარული ვარ, რომ გამოვიდა ისიც აი ჩაჯდა კანონში და მე მინდა აი ერთი რაღაც გითხრათ, ისიც რომ როდესაც ესე იგი მე მაქვს ერთი წყარო, სადაც ნათქვამია, რომ 30 წელს სტალინმა გაყიდა
მილიონ ნახევარ ოქროს პირვანთა სტერლინგად ღირებული ხელნაწერები. ჩვენ ვისაუბრეთ თავმოყრილობაზე, ეგრე არის ცოტა სტალინმა რო ქართულს ამაწერებს. ესეა მას არ საინტერესოა. ადამიანი უნდა ყოფილიყო ხა, იქ ბევრი რამე გაიყიდა და ფათაშორის თურმე ერთი ვეფხის ყავთანის საკმარისი ყოფილა რომ ყველაფერი დაიბრუნოს ქართულმა ხალხმა რა. აი ეს ქვეყანა ოქრო მრავალი ქვეყანა, რომელზეც რუსთაველი მის ეთნიკურ ყოფას ახასიათებს ჯამი და იქ აყოლელი ფეროზისა და ვალისა დღეს ნაგვის ბუნკერებთან დგას. მას სადამე მე რა მინდა გითხრათ, იცით? აი უფრო დაუკვირდეს ქართველი. აი მე მაქვს მონაცემები, რომ რა თქმა უნდა ის ქართული ხელნაწერები იყო და მე მინდა გითხრათ, რომ ინგლისის მოსახლეობამ თვით დედოფალსაც არ მისცეს საშუალება, რომ გადაეხადა ეს გრანდიოზული თანხა, მათ ფული შეაგროვეს და ამას ეწოდა ნაციონალური ხაჩუქარი და ის დაცულია საგანგოში და მე მყავს მეგობარი, რომელმაც იქ იმუშავა და თქვა შემაგრებულ ადგილზე გაძლევენ 6 ქალი გითვალსალებს არავითარი ჩვეუხი, არავითარი და მე ვამბობ, რომ მადლობა ღმერთს, ასე მოხდა ეს გაყიდული წარსული ქართულ ხალხს დაუბრუნდა ჯონ მორტონის დებულებად. მე მინდა გითხრათ, რომ ინგლისის ისტორია არავის დაუწერია დიკენსის გარდა და ასეც იყო ინგლისის ისტორია მოთხრობილი დიკენსის მიერ და პირველად ის დაწერა ისტორიკოსმა ჯონ მორტონმა და ის იწყება ასე ტერმინი ბასილინსომი острова Великобритании были иберийцы. Они назвали остров Белый Албион. Не буду сихти, батон Александр Чижевагистина, ჩვენი მინისტრი იყო მე დავდები გამოცემობაში 40 წელი ვიმუშავე და ძალიან პატივსცემდა პირადადაც ვიცნობ, მაგრამ ენციკლოპედიაში განმარტავს, რომ აი ეს იბერები, ვინც დაასახლა დიდი ბრიტანეთის კუნძულზე, იყვნენ 12 ბასკები. მე მოგიცხრათ ის, რომ სახელი იბერია ეს ჩვენია. იბერია ია აი ერთ-ერთი მე ხაიცით შეიძლება დამეტაკონ და მითხრან რომ ხარა მოგვეცი, ამიტომ არ დავასახელებ, მაგრამ მე ვიცი საჭარი და გიორგი მთაწმიდის ხელით დაწერილი საქართველოს ისტორიის ქრონიკები მესვეტის ლავრაში, რომელსაც ეყრდნობა თეიმურაზ ბატონიშვილი და ქართველი ისტორიკოსები ცხვირაბზეკის ეძახიან მას მეოცნებებს რომანტიკოს, მაშინ როდესაც აკადემიკოს მარი ბროსეს თავიანთიანი შეგირდად და სულ მეუცნებად ლაპარაკობს მის მაღალ ღვთისმეტყველებაზე და მე მინდა გითხრათ, რომ აი წერია რომ იბერიელო და ქართველი ხალხისა მე ვნახეთ ძველ განსაცავში ფრიად ძველში, მაგრამ მაინც სახელი იბერია, რომელიც ევროპაში ჩაბტოვებული იქნა ნიდერლანდებში და ესპანეთში, ის უეწევათ ეკუთვნის ქართველებს და ეს ისეთ უბრალოდ ღიმილის მომგვრელია, რომ მას ამაში შეეცილოს ან ნიდერლანდები, ან თუნდაც ის ხალხი, რომელიც პირინეის ნახევარკუნძულზე, იბერიის ნახევარკუნძულზე ცხოვრობდა, სხვათა შორის შევახსენებ ამ სტატიის ავტორს, ენციკლოპედიაში ამ სტატიის ავტორი გახლავთ ბატონი ალექსანდრე ჩიგელაძე, რომ თეიმურაზ ბატონიშვილის ისტორიაში პირდაპირ წერია ნაბუქოდონოსორის მეფემან, რომელსაც ქართული წყარო უწოდებს სპარსა მეფეს, იბერიები გადაასახლა სპანიას, ხოლო სპანია იბერიას. მე მგონი აქ უკვე აღარ არსებობს არავითარი და აი ეხლა მე რა მინდა გითხრათ, ტერმინი იბერია უცნობი არის ჰეროდოტესთვის, მაინც არის არსებობდა უფრო ძველი ტერმინი იბერია და აი ეს რომ 100 წარით იწყება, ისიც მე ცოტა საუბარი გამიგრძელდა და ამაში არის ისიც ძალიან დიდი კანონზომიერება, იმიტომ რომ ტიბერისტანი ეწოდება იმ ქვეყანას, რომელსაც ქართველი ხალხი არ საიდუმლოებს, ქართველი ისტორიკოსები უბრალოდ და არიან ქართლს უწოდებენ და ტიბერისტანი დაახლოებით როგორც წინალე ქართველი ვიდრე ბაქრაძე ამბობს ლიბია, აი ეს ქვეყანა, რომელიც შედიოდა ახალ ბაბილონეთის სუვერენობის ქვეშ და რომელსაც კოლხინეგეს სახელით ეწოდა ლიბია, მას ეწოდება ტიბერისტანის და სხვანაირად მას ეწოდება კიდევ საინგილო, ანუ სამგრე, აი საიდან მოდის ტერმინი საინგილო, უკაცრავად ლათუს კალამის შეიძლება საიტყავოთ და მე მინდა შეგახსენოთ აქ განსვენებული აკადემიკოს მერაბ მიქელაძის ბრწყინვალე სტატია, ერთი ეხება ინგლისის ტოტემურ კულტს და მეორე ცხენის ტოტემურ კულტს და ორივე აი მემწიქი, რომელსაც აი ამ სხვათა შორის ნაციონალური საჩუქარი არ ეკუთვნის ინგლისის მოსახლეობას, ამაზე სპეციალურად წერს გოგებაშვილი, როდესაც აკაკი გახდა, ავაც გოგებაშვილმა წამოაყენეს წინადადება, რომ ნაციონალური საჩუქარი გაუკეთდეს, მას შეუგროვდეს ფული.
და თვითონ დადო გრანდიოზული თანხა, მაგრამ ამას არ იწერა განხორციელება მეცნიერის ტექსტ, რომელიც მზასახით წავა ოქსფორდში, რადგან გამოუქვეყნებელი ძებულებები მეათემ თავაზებია ოქსფორდისთვის, ყოველთვის გადაწერა ნაციონალური საჩუქარი, ავტორი აქ ფულს არ აიღებენ ამ ტექსტზე მოუჩავე სხვა პერსონაჟი ჩვენ ჯოჯოხეთურის რომა დავწერეს და ამას ექსპერტები არის ეს თავის ილუსტრაციები ახლავს ფერებში, სადაც ყველაფერი არის ნათვალ და კარგად მეთმაშნასის კალკამდე მისული, რომ ასევე პოლიგრაფიული ტექნიკის გარეშე დაიბეჭდოს, მას ეწოდება მასადამე ნაციონალური საჩუქარი და მე მინდა გითხრათ, რომ აი ეს ორი ნარკვევი ბატონ მერაბიჩევაძისთან მე ჩავწერ, რადგან მგლის ტოტემური კულტის ქართულობას ბატონ მერაბი მაშინ ამტკიცებს, როდესაც მისი ინდოირანული წარმოშობა არ გამორიცხავს მის ქართულობას. აი, ვერცხლისწყალში ინდოეთის სუფლისწული არის ნესანი. და ყოველთვის ფატმანის პირით გაცხადებულია, რომ ვიდრე ნესანი გახდებოდეს ქაჯების ყვა, ის ინდოეთის ყვა რა. როდესაც შემოდის მის რეზიდენციაში ბარდის ქალაქში ნესანის კიდობანი, ფაქტობრივად მეუბნება თავის მონებს, რომ აიხედავ, რომ ინდოეთის ყვა წყარს ძიშუხნი რომელი. ეს არავის არ ეგონოს ისიც უბრალო რაღაცა, ამით რუსთაველი რაც მიგანიძლებს, რასაც ლოპუხინის ბიბლია აფიქსირებს თეთრი სავსე, რომ მისთვის არ არსებობს ბიბლიისთვის ინდოევროპული წარმომავლობა. მისთვის ბერძნების და ინდოელების იაფეთის სამომავლები არიან და ინდოეთში არიელები რატო ეწოდებათ მას? იმიტომ რომ ისინი დაასახლეს მიდიდან წასულმა მომთაბარე ტომებმა. აი ჩვენ მუდამ იმას ვიკითხებდნენ, რომ არაფერი დიდი სასიკადოა მომთაბარე არიული ტომებისაგან წარმომავლობა. დიახ ბატონო, მაგრამ განამკვიდრი მოსახლე ვარ იყო და განამედიას არ ეწოდება, კანონიკური არია და განამას შემდეგ მედიას და ათენის მეფე ეგეოსის სახელით მათი შვილის მიდის სახელით არ ეწოდა მედია და აი ბატონ მერაბე ამბობს, რომ მგელი სახელი ბათ, აი ეს გაიგივებულია ქვეყნის სახელთან იბერია. ძალიან მოკლედ გეუბნებით ამას და ხოთ მენდოს ამაშიც, სვათის შეიძლება იხილოს ჩემს ტექსტში და შემდეგ როდესაც ლაპარაკობს ცხენის კულტურაზე არა, ეს ამბობს, რომ გერგე რითაც ჰეროდოტე აღნიშნავს ტეტრებს, ანუ ტროელებს, აი ის გაიგივებულია ქვეყნის სახელთან გეორგიკა. და აი მე მინდა გითხრათ, რომ რატომ არის ყველა მისთვის რაბედის შეასრულა ცხენმა ტროის ისტორიაში და ტროარო ქართული სამყაროა. ისიც ეს არქეოლოგის პიონერმა სლიმანმა წერაქვით გადაჭერა ტროის საკითხი და მე მინდა გითხრათ, რომ ისინი არ ზრუნავდნენ თავიანთი ლაშქრის გაუწყვეტლობაზე, ისინი ძალიან ჭკვიანები იყვნენ და როდესაც ღმერთების გადაწყვეტილებით ჩვენი რელინა პარის ერგო მასადამე მათ აარჩიეს დელეგაცია და გაგზავნეს ტროილებთან. როდესაც ელენე წამოვიდა, მან წამოიღო განძი, მერცე ატრევსის განძი, ქართული განძი ბატონო, რადგან ის ელსის თანადგომით შექმნა მიკენის სამეფო და აი ეს მინდა გითხრათ იცით, რომ მე მაშინ გამოვტოვე, რომ წინვალე ქართველოგი დიმიტრი ბაქრაძე იმოწმებს ხესიოდეს და ამბობს, რომ აი მოდგმა ვერცხლისწყალსანი ის იყო ატლანტისის კულტურის წარმომადგენელი, რომ წარღვნა შეუდგა ტიტანების ბრძოლას იუპიტერთან, ასე დანახულია ეს ღმერთი არა, არაქრისტიანული სახელების, მაგრამ მითოლოგიის სფეროში ვართ ჩვენ ახლა და სიმართლე მათ შესახებ სპეციალური ლიტერატურა აღიარებს იპოვება დადებითად. ამის მცდელობა მოცემული იქნება ჩემს ტექსტში, მაგრამ მე გეუბნებთ, რომ იყო თასვირი და ძალიან ჭკვიანურად ოდისევსმა აგამემნონმა შესთავაზა ტროის მეფეს და პარის, რომ დააბრუნეს განძი და დააბრუნეს ქალი ბატონო. ტროელებმა, როგორც ნამდვილმა ქართველებმა, რომლითაც მატერიალური ყველაფერი იქით არის, განძის ყოველ შემთხვევაში ასე ცხოვრობდა, ისეთ ქართველები, თავისი ისტორიის არა, ისა, მაგრამ ძირითადად მაინც არის, ისიც არის ასეთი ნაწილი, უშუალოდ თქვენ კი ბატონო განძი წაიღეთ, მაგრამ ქალებად უნდა დავაბრუნოთ. აბა თქვენ დააბრუნეთ ქალი, ესე იგი იწყება ისტორია, რომელსაც ჰეროდოტე სხვათაშორის იგონებს და მკვლევარი რისმანგის გოსეთელი სპეციალურად იკვლევს და ამბობს, თავიდან
თავიდან არგოსის ქალაქებიდან ყველაზე უძველესი აწადებიდან ესე გასწრიდან გაიტაცეს მეფის ასული მეფე ინათეს ასული იო თვალის ქულო აი ამის საპასუხოდ ფინიკის ტრიროსიდან გაიტაცეს ევროპა და შემდეგ თაობაში აი აკოლხეთიდან გაიტაცეს მედია როდესაც სექტორი ეუბნება აგამოვნოს თქვენ დააბრუნეთ ჩვენი ქალი მასადა მივინადი სექტორი და აი მე მინდა გითხრათ რომ საოცრებათა რიგი აი სიმბოლიზმის არა როდესაც ვერცხლის წყალსანჩე შედარებული არის მესტანი ყაყაცოსთან რა ეს თეთრი ფერები ასევე ტროის ომში ესე იგი ტროის მეფის ძე კონსტიტუციონალურ მოსაწყლას ათლებში შედარებული ყაყაცოსთან და ნაცვლად რომ ამაზეში რომ ყაყაცო ჩაქიმძრახთან საერთე წარსულად არის ათლებს მაგრამ ეხლა ჩვენ დაუბრუნდით აი ამ საოცრებას ისეთ რომ ვერცხლის წყალსანი არის სამი ფერის ქება რა სამთა ფერთა საკედოთა რამის ლექსთა უნდა ლენა ძალიან დიდი მეცნიერია ადავასაკენოთ ისიც მე ძალიან მაგობილი ვარ იმისი ამბობს რომ აი სადგან მატავს რუსთაველი სად იმას რომ მაინდა-მაინც ესე იგი ეს არის თავი თეთრი წითელი აი მე როდესაც ეპირაციაში ვერცხლის წყალსანი ისეთ აი მისი აი ამ შენიშნის საპასუხოდ კიდევ ერთხელ დავიკითხე ვერცხლის წყალსანი და მივაკლე ესეთ აი აქ როცა საოცრება ხდება რომ მოდიან გამარჯვებულები მოყავთ მესტანი ხატი ვერცხლის არა ქაჯეთის ციხიდან დასმილი და წარიელი შეუცვლის ათანებს რომ ჯერ შენი ბედნიერება მწადია და შემდეგ მე ჩემთვის არ ვეხმარები თუ შენ არ შეგსავჯე და აქ შეუცვლის ათანდები ვარ მუსლიმი განებებისა თქვენ და სამომავლობი დაუხეცეთ ამას პარლამენტის სწავლები დედის მუსლიდან მონობისათვის შობილი ეს არის ქალდეისურელი წინასწარ მეწყვილის აბრამი და სარას ეგვიპტელი მხევალის აგარის თამამავალი რა გიყვება ბიბლია რომ მან გააჩინა შვილი თავისი ცოლის მხევლისაგან და ამას რა უბედურება მოყვა ამიტომ ის სოციალისტის სინათქვამია შენი ცოლის მხევალისათვის ახლო არ დაეკარო რა ისინი ქართველი ხალხის მტრებად იქცნენ მაგრამ ავთანდილი თავისი ისა აი სულიერი მდგომარეობის აი სულთნობით ამაღლებული ამ წარმომავლობის და ის არის ბრბენთავზენი რა თქვენი სიტყვების ყალხისელი თვითონ გაცხადებულია ავთანდილის პირის აი მაშინ ისეთ როდესაც ის ისევა შეუცვლის და კარიერი მიიღებს ამას რადგან ის ვერცხლის წყალსანია და ეს დედის მუსლიდან მონობისათვის არის შობილი ვერცხლის წყალსნის მოხმის სამონცა რა აი ამიტომ როდესაც მირიან ინდოეთის გარსად თავისუფლებლად რა იქნა თქვა ინდოთა დროშა არიოს აქ დაავამიუბია დროშა არაბთა მეფისა მისთანა ერთად ყუდია ვარიანტი მისთანა შენატყუდია როდესაც დროშა ესე იგი სუვერენისა აი ამ სუვერენის ქვეშ ყოფასთან დროშასთან ერთად შენატყუდია ეს სუვერენის აღიარებას ნიშნავს და თქვენ იცით რომ ეს დროშა ეს ყავსნის დროშა არის საწესო რა მასე დროშა მეფისა ამიტომ ისწორება და მაშინ ისწორებს როდესაც კარიერი დაიჯერებს ამას და შემოინაკლავს სამახარებლად ბაღდადს აი ამ მამაკაცების ასებები ატარებდნენ თუნდაც ფილმი გიორგი სააკაძემ კარგად დაახსოვდეს ქართველებსა და მიახლება ჩინაშიც რა აი რუსთაველი მაშინ განმარტავს ამ ფერს რომელიც არის ეს შალსარი ესე იგი მიახარებს რომ აი მომყავს ათანდელი საქმეს ფინანსის ღაცდა ემატა ელვასუკისა სამისა ბროს და ვარსა ამჩენებს მუსიკი ტანტანჩეთის გადამღება ცოტა მეცნიერება ხოლმე მაგრამ აი ესე იგი თესთა სამისა რა ბროლი თეთრი წითელი მეტამული და შავი აი ესე იგი რა საყვარელი ადამიანები გითხრათ მე არავითარ პოლიტიკურ პარტიას არ ვეკუთვნი მე გამოვიკლი ეს ჩემი სადიპლომო იყო 1940 წელი დამტკიცდა რომ მე გამიგო რა ხდება და როგორ ხდება და მე მინდა გითხრათ რომ როდესაც ქართული ხალხი იწუნებს ეროვნულ დროშას რომელსაც ნებისმიერი ხალხი იამბება მის ქართულებად ეგრე მოსახლეობის ნახამი გმობენი მეცნიერებად გაიგება და კიდევ ველი ქართული ანდაზა თურასაულის პატრონი ეს ისე მოდით ეს იმ კომისიას მოუწოდოთ ვინც ამ გერბისა და დროშის შესაძლებლობა მესაფრთხოებრივად ეს მათი ნება ისეთ მათ შეუძლიათ ეს შეცვალონ მაგრამ
დრო და ისტორია ყველასას თავის ადგილს მიუჩენს. მე წარმადგინე ჩემი შრომა იქა ამ კომისიაში და სხვათაშორის ბატონი ვაჯრავაშვილი მე სხვათაშორის ვანაღობდეს უთხარი მე მასთან სახში ვიყავდი ვერანზე დამტანეთ რომ ეხლა მე ბატონი ვაჯრავაშვილი მიცვალებული არის მან თქვა მათ წარმოდგენა არა ესე იგი არგუმენტი არა განდროსის წინააღმდეგ მათთვის ყველასას წვეთს ამ დროშის ხელშერეთ ვერ განსახორდი ამას თავში გვეწადა ეს რა არგუმენტია განა დროშა ერთ რომელიმე პიროვნებაზე მაღლა არ ადგას მე მინდა ვთქვა რომ ხალხების დროშა ეს იესო ქრისტეს საკუთარი სახელია ხალხების დროშა მასადა მე თუ შენ გაქვს დროშა დავითის სახლის დროშა რა საბატონო საერთოდ დავატებული პირველი პრეზიდენტი როდესაც ამ დროშით ქართველები იბრძოდნენ რუსების წინააღმდეგ 21 წელს მე მინდა რომ ეს იცოდეს ის გითხრა This far on the system, though. Never run in a bit. Bატონმა ვაჯრავაშვილმა არბიტრაჟის მიცვალებულის წინაშე იმას რომ მას ყოილი დაგწამო და განა თუ ვაჯრავაშვილი რომელიც ყველა მისის რომ ის არ ეკუთვნოდა თქვათ აი იმ მოძრაობას რასაც ახლა არა გამას ხალხობრივი მე მინდა რომ ხალხმა იცოდეს ეს 12 რომ დემოკრატიას შემოიტანეს ეს კიდე ორი კაცის ნაფიქრალი არ არის ამ დროის გამოვაქვეყნე ესა და ამ დროის ისტორია რა ესე იგი მასა და მე ის თავიდან დაიწუნეს მენშევიკებმა და არაფერს არ ნიშნავს რომ ის მენშევიკების დროს შემოიღეს მაგრამ მაშინ ღია კონკურსი რომელიც სხვადასხვა ოპერაში გაიმართა დროშას გამოუცდნენ დამცველები და მე მგონი ცოტა უხერხულია როცა ამ დროშის მოდელს რომლის შემოქმედები არიან მოდელის ავტორი არის იაკობ ნიკოლაძე და ხატვარი ვიდრე შევარდნაძე ქართული კულტურისთვის ძალიან მაღალი ადამიანი რომელსაც ქართველი ხალხი უნდა ემართლოდეს ქრისტიანული საქართველოს ძეგლების აღწერილობას და ფიროსმანის კოლექციას რომელიც მას აქვს და დამცველები იყვნენ ექვთიმე თაყაიშვილი და აკადემიკოსი ივან ჯავხეთი მე მგონი ცოტა უხერხულია ამ დროის წინააღმდეგ რომ ყოველ შემთხვევაში ისიც ვერავინ თავის ბიოგრაფიას ვერ დაიშვენებს ამ დროის წინააღმდეგ სოლის. მაგრამ თავდაპირველად კიდე გვაქვს 15-20 დრო აი მინდოდა კიდევ გასაუბროთ და კიდევ მოგვიყვება ახსოვანებული თელევიზიის ვიდრე ძალიან ბევრი მე მინდა კიდევ მოვიყვანოთ მაგალითი აი იმისა თუ საქართველოს და ქართველობაზე ძილიდან ევროპელი მეცნიერების აზრი შეწირა მესაუბრებს საინტერესო დავიმოწმოთ თუ არა ახლა ის რო დავბრუნდეთ ეოს არა რამხელა გრანდიოზული ამბავია ის რომ ეოსი არის ვარდის ცითება და არა ვარდის ცითება და მე ეს არ მეპარებოდა იმიტომ ბატონ რომანის თარგმნილი Homeros's Iliadas redaktori ბატონ ბაცრეგია და მე დიდი ხანია თანამშრომლობდა ბატონ ბაცრეგის რაცს კალამი არ ემართება ისე როგორც აი მე მინდა გითხრათო როდესაც ბიბლია გვასწავლეს რომ მაკრონთა რეზიდენცია იწოდება როდოფოროსაც და ბატონი ზურაბ კიკნაძე რომელსაც აგრეთვე ძალიან პატივს ვცემ რადგან ჩვენ გვაკავშირებს თანამშრომლობა მე მისი წიგნის რედაქტორი ვარ სუამბინარული პოეზია მას თარგმნის სავარდე არა ბატონო სავარდე არ არის ეს არის ვარდის მტვირთველი და რაც ნიშნავს ვარდის მტვირთველი ერას ნიშნავს აი ქართველი ხალხი აი ამ მეფეებს იცით მის აღმოსავლეთის მეფეებს წყაროებში პირდაპირ ეძახის სპარსს მეფეებს და ნებრეთის ნათესავებს. აი ეს მეფეებია, რომელიც მე-10 საუკუნის პოლიტიკა ფერდოუსი მასტერად სასნანებში და ქართველი ხალხი მათ უწოდებს როსტომიან მეფეს. თუ რამხელა სიბრძნე ამაში, აი დავაკვირდეთ ახლა მეცნიერებისთვის ცნობილია, რომ სახელი როსტომ შედგება ორი სანსკრიტული ძირების ძირისაგან რაოზა და ტახმა. რაოზა, ანუ როზა ლათინურენოვან სამყაროში გავიდა როგორც ვარდის აღნიშნული სიტყვა და რატომ არის აი ჩვენ არ დავამთავრეთ ეს შეუძლებელია ხა მე დამოუკიდებელ უნივერსიტეტში 99 ლექცია წავიკითხე რომელიც შესაბამდა უნივერსიტეტმა ოქსფორდის უნივერსიტეტს არა აი თუნდაც ეს გადაცემაში დინასტიური საათი იყო და შეუძლებელია ამაზე ლაპარაკი ეს შესაძლებელი მასალაა
და რამხელა საიდუმლოებს, აი ამაზე, როდესაც ამთავრებს აბთანჯეულთან საუბარს წარიელი რა, იქ რუსთაველი პირდაპირ ერევა და ქართულ მკითხველს ეუბნება, ლექსთან მკითხველნო, თქვენისა, თვალმით ხელისა მღვრელია, გულმა რა ქნას უგულო, თუ გული გულსაელია, მოსერდება და მოყბისა რაღაც დაკარგვა გულის ამკვლელია, ვინც არ იცის, არ ესმის, ესე დღე რა რიგზნელია, ესე არაკი მართალი ცის ქვასაზე დაწერია, ვინ მოყარეს არის ეს იგითალი სამწერია. ვეფხის წყალოსნის წინი არის პავსეთის საიდანაც არის როსტომი, ვეფხის წყალოსანი რა და როდესაც ლათინურ ეროვნში გადის ვარდის სახელად როზა, ისევე როგორც ბერძნული როდე და უნდა გითხრათ, რომ ისევე ქართული სიტყვა ისევ გადის ვარდის სახელად. აი ისეთ მე მინდა ეხლა გამოვიტანო ეს ამბავი, რომ მე დავიცავი რა როდესაც ალბათ იქნება რა იობის მოსმენება გამოვიჩინე მე ვამბიებებისთვის მიმინწებინა სამეცნიერო გრიფი რათა ძიებათა ეს გზა ჩაითვალოს აკადემიის გზა მე მინდა გითხრათ აი მე მყავს კურსელი ბატონ გურამ კარტოზია რომელიც რუსთაველის ტექსტის დამდგენი კომისიის მდივანია და ამბობს მე რაღაცა დაიცავი ჩვენ არ ვიგერებ და ახლა მე მინდა უთხრა რომ ესეთი ვინარიან ეს ჩვენ ბატონ თამარ გამყრელიძე რომელიც გახდა შემდასაბედნიეროდ რუსთაველის ტექსტის დამდგენი კომისიის თავმჯდომარე ხათაშორის მე პირველად ეს ჩემი მასალა მივიტანე ჟურნალ კრიტიკაში რომელსაც მე წამყვანი რედაქტორად ვემსახურებოდი 28 წელი და შეიძლება ჩემი თვალის წინ და მაშინ მისი რედაქტორი იყო ელიზაბეთ დავილიძე და გაუგზავნა ბატონ თამარ გამყრელიძეს სააპრობაციოდ მე მივიღე მისი ზეპირი დადებითი დასკვნა ის ჩემს ავტორულ რეფერატში მოხსენიებულია და ახლა მე ვთქვა რომ განა ბატონ თამაზი გამზანდება ახლა მაშინ მე ჩვენ ვინერია დარჩა მარტოვაში ბატონ გურამ კარტოზია და მე მინდა ვთქვა რომ რა უფლება აქვს ვინმეს რომ არაჩათვალოს ეს მე ხომ მივიღე უმაღლესი საატესტაციო კომისიის დიპლომი 58 ექსპერტი ესე იგი მიუხედავად იმისა რომ ჩემი საკვალიფიკაციო ნაშრომი 300 გვერდი იყო და ქართულს ექსპერტებს არ აპატიებენ მე მივიღე რა არა ჯერჯერობით რუსეთიდან მაგრამ თუ რუსეთში მიიღეს ეს არავით არის მე ცნობები და მონაცემები თეოლოგიურმა საბჭომ რა სიტყვებით დაახასიათა ეს ჩემი ვერ ვეტყვი ისიც მოდის ტაბუ დავადოთ იმიტომ რომ ეს ძალიან ძნელია ეს წიგნი გრანდიოზული თავგადასავალი ეს არის ისიც როდის მე ამაზე იქნება ლაპარაკი მაგრამ მე ალბათ ავალ და შევეცდები რომ ეს გრიფი ღვთისმეტყველებაში მოვიპოვო აი იმისთვის ხათაშორის ეხლა ქართულ სასულიერო აკადემიაში ჩამოყალიბდა სამეცნიერო საბჭო მაგრამ მე ძალიან მეცნია მე ეკლესიასთან არავითარი კონფრონტაცია არ მაქვს მე ჩემი ნაშრომი დროშაზე რომ გამოვაქვეყნე ჩამოვარე სასულიერო აკადემიას და იქ სამეცნიერო ბიბლიოთეკაში ბეჭედი დაასწრეს და ყველა კითხულობდა ვისაუბრა და აგრეთვე ავტორ რეფერატი მიუხედავად იმისა რომ მე გამასხილეს რომ ძალიან თუნდაც იქცევი ჩაგეცლიანდი ფიქრე თუ შესაძლებელია აქ შეიცვალოს მე შეთავაზე ეკლესიის ხელმძღვანელობაზე მე უნდა გითხრათ რომ იკურთხა ავტორიტეტი და მე იობის მოსმინებით შევეცდები იმის მიღწევას რომ ეკლესია მესამითხრას რატო ისე ეკლესიაზე მეტი სხვა დაწყობილება მე არ მაქვს ისიც აი მაგრამ მე მგონი ასე არ დგას საკითხი აუცილებლად ტექსტი უნდა გამარტოს წმინდა მამამ და შემდეგ შეიძლება აქ ამას რა განმარტება უნდა აი რა განმარტება უნდა ამას როდესაც საბინთა ტომზე ნათქვამია რომ მეორეს მოსვლის ნიშანი სულორია რა იესო ქრისტეს საიდუმლო სახელი და იონატინას წარმეტყველის სახელი მაგრამ სხვა ბრალმდებელი შეყოლება მას ამბობს კანონი და იესო ქრისტე რას ამბობს საბას დედოფალი ჩამოვიდა ქვეყნის კიდიდან რათა სოლომონის სიბრძნე მოესმინა და აჰა აქ არის სოლომონზე დიდი ეს უფალი განდება თვითონ და აი რა განმარტება უნდა მას აი იგივე აგადაში რომელსაც ხათაშორის მე გრანდიოზული თანხა გადამიხადე მაგრამ არ გნანო რადგან უხვად დავჯილდოვდი ასეთი რამ არის ნათქვამი იცით რომ მეფე სოლომონს მიუვიდა აი როდესაც იცით ბაბილონის იმპერია
ანუ მონარქია მარშიც ჩავიდა საფლავში, მეტამული ვარდირათა გადაიქცეს იათ რა. ეს უფლის მონარქია, ისევე როგორც ვარდი არის უფალი რა, ადონაი უფალი, ამენ, ეს იესო ქრისტეს სახელია, სხვათა შორის გაუცნობელია და ვარდი კი ის ეკლესიის ანგელოს მიტერი, ასე ამბობს ამენი ღმერთის ქმნილების საქმეში, მაშა სადამე, ეს არის იესო ქრისტეს საკუთარი სახელი, მაგრამ მისი საკუთარი სახელია იეღოვა. ამდენად ჩვენი ასომთავრულის პირველი უკანასკნელი ასვა რა, აი ია რა, ეს ბოლო წაკითხვა როგორც ბატონი აკაკიშიანი ამბობს, ხო ეს არ არის, არის ოხი და ხოც არ გამეორდება რა, სოლიდებულად გამოყენებული, აი ამას ამბობს, რატო, ესე იგი, სოლომონს მოუვიდა ცნობა, რომ სადღაც არსებობს საბინთა სამეფო. როდესაც ბაბილონის მონარქია მარცხით ჩავიდა მიწაში, მათ დრატოვეს ზისა და თაფლის ქვეყანა და გავიდნენ არაბეთში, რომელსაც ეწოდა პეტრას არაბეთი, ნაბატელები, ანუ ისინი მერკურის, რომელსაც შემოგვიყვება ეწოდება სახელის ნებო, იწოდნენ ნაბატელებად, ბიბლიის საბეილები. და მეც უნდა მომიწვიაო, წლიდან თევზი, მიწიდან ქვეწარმავლები, დაახლოებით ისე როგორც ართანდილის შემთხვევაშია, რომ საბეილებზე ეთქვას იმათ და არ მოვიდა მამალი და სოლომონი გაგლასდა და ორგანად არის საყვირის ჩამბერას თავის წარსულიდან მომოუთხა რატომ ჩვენ ხომ დაინტერესებს საბეილების ამბავი აი მე იქ ვიყავი ეს არის ხალხი რომელიც ატარებს გვირგვინს რატომ გვირგვინი არის მზის ატრიბუტი და ისინი იყვნენ თაგვანისმცემლების მზისა ეს თაგვანისმცემლების პროტაგონისტები და ქართულ წყაროებში მზის თაგვანისმცემლად ეწოდა საბიზმა აი ამიტომ საბითა ტომი გამოვა დაბრალდა ზეცებრალებს აი ეს ღმერთი რომლის თანამეორე არის მზეა რა ეს ხმის და ამას წინ ვერ ამიდა დაუბრუნდა ხო აი რატომ ესე იგი მე მინდა დავამთავრო აი ეს იმაზე რომ ისინი საქართველოს ისტორიას ეკუთვნიან თუ კი ცნობილია ბაირონიშვილს თქვენ შემაიკითხეთ რა მინდა და მე თქვა ევროპელებმა ვინიციან ბაირონი ათქმევინებს სარდანაყავში ბაირონი სარდანაყავს რომელიც არის ასურბანიფალის დრეზნების სახელი რომ მე ისეთ დინასტიას ვეკუთვნი რომ ჩემი უმციდნეები ამას ახლა მე ჩემი სიკვდილის ამბობ ყველაზე ფასეულია მთელი ხელმწიფე და ინსიგნიებს შორის ჩემი კვერთხი ჩემი გვირგვინი ტანსაცმელი და ასე შემდეგ მაგრამ მე ისინი არაფრად არ მივიღეს მე ჩემი ოცნება ეს არის და უნდა ვთქვა რუსულად რაღაც ქართველები მეფეზე როიალისტები ამას წესიერად ართაგნიან და ნაცვალია ხიზნუ გარასტავტა с тобою наши сторону листолько испыток მასადამე თუკი ბაირონისთვის ხალხო ეს მეფეები რაღაცით ეკუთვნიან რომ თეოფილოს სახელებში გადაწყვეტა ასურბანი ფალტიგლას ფალასე აი ეს თალია რა რომელიც თალკე საუბრის თემაა რა სპეციალური ლიტერატურა აღიარებს რომ ივრითის შესაძლებლობი ასოდან ყველა თალური ემბლემა სპეციალური ლიტერატურა აღიარებს რომ თალის კონოტაციას მე სურათი ჩასული მაქვს ჩემ წიგნში იმეორებს დელფოს სამის თქვა რომელიც უდანხეს მიხედვით იქ აღმოცენდა სადაც ათენის მეფე ეგეოსმა მედიას მიერ თეზევსის დასაკუპავად შემზადებული ვერცხლის სასე ფიალის ხანი გადაღვარა და ამას იმეორებს არა მხოლოდ დელფოს სამის ნოსის დაფარული აყვავილებით ოთხფოთლიანი ბუდასიროსანის და ამას იმეორებს როგორც სპეციალური ლიტერატურა ასწავლის ქრისტიანული ეკლესიის ყველა გუმბათი, ყველა ბუდისტური ტაძარი და ყველა მინარეთი და მე მეგითხრათ რომ ეს 11 ნაკლები მიყვანია ბრეტანდასელის კონცეფციასთან რომ ღმერთის მთელი კონცეფცია ძველი აღმოსავლეთის დესპოტიებისაგან აღმოცენდა ეს დესპოტიები გახდა 22 პარალელზე განლაგებული ქვეყნები და საქართველოს ვერავინ წაართმევს იმას რომ ის სწორედ აი ამ მერიდიანებზეა განლაგებული უსასრულო შეიძლებოდა ამაზე ლაპარაკი მაგრამ მე მინდა გითხრათ რომ აი ის რომ მორტონის წინადადება პერვინი ბასილენცემლი ასტროლოგის ვერკაბრიტანიის იბერიცი ეს ეკუთვნის ქართველებს რადგან როდესაც დაინგრა ბაბილონის გოდოლი ისინი იყვნენ საუცხოო მეზღვაურები ისინი იყვნენ ლაზები ქალდეველები სიცეცხალებიანები და მათ
ესე იგი ჩასწრენ ისინი თავიანთ ნავებში და გადაახეს ლამაში და როდესაც დაინახეს თეთრი კედელი კალესი ის ვინც მოსული იყო მეწამული ალბიონიდან ალიბედან რაც ნიშნავს იმის სამსულოს ვინც არის თეთრი ძალმოსილი აბა დაუკვირდით თეთროს ზედწეროს არა მიგინის ფრესკებზე ცერა სულხანის ხელებიანია ეოსი ვარდის ციტება ჰეფესტოკი არის ორივე ხელით ძალმოსილი აი ამით გეუბნება რომ კაბირებს ეკუთვნოდა პრომეთე და პრომეთესაგან მოტაცებული ცეცხლი ეს არის ემბლემა იმისა რომელიც აი ამ მოდგმას აგვარა ღმერთებს დევინაღარა ანუ ღმერთების ალფავიტი და მას კონსულსის ვინც იყო მოსული მეწამული ალიბედან იწოდა თეთრი ალბიონი ანუ თეთრი ბაბილონი და მე მეგეცხათ რომ ხომ ეს არ ეცლება როდესაც ხალიბები მოდიან ტროასონში დასახმარებლად ტროის მეფისას ქართველები მინდა რომ განუმატოთ ხალიბები ქართველები არიან ესე იგი აი ესეთი დიდი კაცი აი რუსეთში როგორც არის პეტრე სოლასკი რომელსაც ბიბლიურ საჯებიოთა თავისი ენციკლოპედია ამბობს რომ ქალდებელ ქურუმთა კაცთან მოიცავდა ძველი ეგვიპტის და ბაბილონის ქურუმებს და ესე იგი ანკასტის ამაში არ ამბობს პეტრე სოლასკი მაგრამ ანკასტის ერთადერთი ცოცხალი მემკვიდრე ქართველი ხალხია და ის ამბობს რომ ეს ნიშნავს ხალხს როგორც ანტიკურ ავტორებთან ასეზე ბიბლიაში აი ქართოლოგი ბინდრებას ხატებდანებს ის სადაც ბერძენი ხედავენ ებრაელები ხედავენ თავიანთ თვალს ბერძენი ხედავენ ხალხს წინის კედრის პიონერებს და ამ საქმეს ხალიბებს შეეხება პირველად ხომეროს ქალბატონო ზედა მე მინდა მაყურებელს დავუწყოთ შეთანხმება და დავიწყე ყოველ შემთხვევაში მე მინდა დაგებოწყო და მინდა შეამაკითხოს რომ ჩვენ ესე იგი ევროპელები და ევროპა ფაქტიურად თუ გიწევდა ჩვენთან ერთად ევროპელი მიხანია თავისი სიგნის აკვანად აღარ აღმოსავლეთში როგორც უსწავლელი და ამბობს ქართულს ახსის დავითის ვის მზეს ახურებს არებლად არა პეტრესელესგან დამატავს ღვთის სიტყვის მატარებლებს უძღვით მზე აი ამიტომ იწოდებიან ისინი მზე ხელმწიფებად მათ სულზე უზით მისანი ალმასისებური ისაკისებური გონებისა და მასადმე ეს გამოიხატება თანახმად ცნობილი იდეისა ეს ორიენტელუ ნათელი აღმოსავლეთი და მოდიდა საქართველოს ალემთერე მოდიჩე ამიტომ არის ქართული მეფეების ტიტულატორა ყოვლისა აღმოსავლეთის მეფეს მეფე შვიდმნათობიერი ეს არის თამარის ტიტული და ის არის არც მეტი არც ნაკლები ჰერმესის ტიტულია და მინდა გითხრათ აი წუთში რომელიც რედაქტორი ბრძანდება ბატონი ბაშანა რომელიც მინუსული განმარტავს რომ ექსტრაორდინარული ხეთოლოგის ბრიჯიშოვი ამბობს რომ არმადი არის ჰერმესი ეს ინტერესოა იდეა საბოლოოდ ეს შეკითხვა დაუწყოთ მაყურებელს ჩვენ 10 წუთი დაგვს და მინდა დიახეთეს ხარ ალო ეთერში ხარ ალო დიაგესმენ ეში დოხდა დიაგესმენ პირველში რამდა თქვა პირველში მადლობა უთავს რომ ეს აი ესეთი საუბარი გუბასმეთ მადლობა ამას სწორედაც თუ გავყასებ თითი ამარა მასიძერა სახელმწიფო ვარ ეს სიტყვი და დადასტურებს და რა ესეთი პატრონმა ხალხმა ეს პალესტინა ამაღლა უფრო საქმეები ჩვენზე დიდი მადლობა ქალბატონო დიდი მადლობა ყველაფერს მადლობა მე რამე საკითხი წელი შემომივიდა ასობით ადამიანის სხვა ტელეფონებს შევეკავს ქალბატონო და ჩვენ გვექნება საშუალება კიდევ შეგხვდეთ მე მეზგეთე თქვენს უნებას მოგცემთ ჩვენ თუ გნებავთ სახში მოვალთ და რაც გექნება და როგორ გექნება საშუალება ჩავიწეროთ ეს მასაყებამ უნდა იცოდეთ ეს პერსონალი ანახლა თვლის შუქი არა ძალიან საინტერესო არის საკასერის არ ვიცი თუ შეიძლება წელს წავიკითხოთ თუ შეიძლება ძალიან მწირდება ეს თანადგომა სიამოვნებით და ვიამაყებს პირიქით ჩვენს რასაც მე ვაკეთებ არა არ არის ერთი ადამიანის გაკეთებელი ჩვენ ხედავთ მე როგორ ვარ ასაკის დამძიმებული 40 წელი ამას ვაკეთებ მე არაფერს არ ვამადლი ისიც ეს აუარებელი თანხები ხდება ხალხო მთელი საქართველო გაიხებს თანხებს ოღონდ ის შეიძლება არა მაქვს ის უფლება რომ თქვი რომ ტექნი უკვე მზად არის მე მინდა ვთქვა რომ ჩემი მეგობრების შრომა ისიც როდესაც მათ
არც კი მითხრეს ის, რომ თურმე ღამეს სკამზე აშენებენ კომპიუტერთან. ეს ურთულესი ტექსტია, ეს სადაც არის წყაროები, მრავალენოვანი ბიბლია, სადაც შეცდომის უფლება მე არ მაქვს და აი ეს წიგნი, რომლის გამოცემა თავს იდო სამედიცინო ფირმა კარდუნ, კოლხური მამამოს ავტორი არის ბატონი ვიტალი, რომელსაც კრისტალური ადამიანის სახელი აქვს. მე ვიცი, რომ მას ფინანსიური სიგნელები აქვს, ამიტომ მე ჩვენ მეგობრები ვართ ვაცხადებ ჰონორარზე, როგორც გითხარით ავტორი, ამ შემთხვევაში ესმება, ვართ ვაცხადებ ჰონორარზე. რამდენია ჰონორარი მაპატეთ? არ ვიცი, წიგნი ტექსტი არის 600 გვერდი, მაგრამ აქვს უნიკალური, ესე იგი, ფოტო იკონოგრაფიული მასალა. როდესაც ჩვენ ფრესკებში არის ეს სიმართლე, რადგან ხელოვნებაში დიდი კანონი არსებობს, ის რაც არ ვის გენეტიკურ კოდში, ასახლას არ ყოფს ტრადიციაში და ეს კი პოვებს, იცით, აი ისე როგორც გალაქტიური საქმეები ნაკმეცმა, როგორც ნიკოლაი ბერდერი ამბობს, ღმერთი ის არის, ვინც დოწეულში ანსახიერებს დაფარვას და გამფარვას და გალაქტიონები მარტივად თქვა, თითქოს უმზერდა უჩინარულ ხალხს, ისეთი ფერი ქონდა ალუბალს და მე მინდა გითხრათ, რომ აი საოცრება რა, ესე იგი იესო ქრისტეს დიდწვენერი დიდება, რასაც ქვია ენა, რა და ქართული თარგმანი მასე გაზის იაგუნს. ის გუნდია ეს და ამბობს გალაქტიონი, როგორც ფიქრდება იაგუნდის დღე. ესე იგი ამოდის ეოსი და მე მინდა ერთი საიდუმლო გაგიმხილოთ, რომ ქართულმა ხალხმა ძალიან კარგად იცის, რომ აი ეს დიდება ცაზე ვარსკვლავიერი გამოსახულების სახით ანთია, ის ჯდება ცაზე, წელიწადში 3 დღეს ის მარტო იყო, რადგან ის არის აი ეს ნათელი, რომელიც დასაბამნელი ბნელისაგან შეიქმნა და მას ახლოს ცისკრის ვარსკვლავი და ქართული ხალხი რასიძებს ცისკრის ვარსკვლავს ხარიპარია, მას სადემე დიდების სარტყელი, რომელიც ცისკრის ვარსკვლავის ხაებას გააჩნია რა, მას ეწოდება დიდების სარტყელი კანონიკურია რა. აი ეს ქართული ხალხისთვის ცნობილია, რომ ცისკრის ვარსკვლავი არის ხარიპარია, ის იპარა ახლოს გამოგიხსნა. თავზე მე მოპატიეთ არ მინდა ეს პროგრამის სამოვიდა და რა წაგდებოდა თქვენი წიგნის გამოცემა. იცით რა, მე არ ვიცი. აი ჩვენ თავაზობთ ამას, ყველა თანხები გაღებულია, აი ხა მე მინდა გითხრათ, აი საოცარი რაღაცა რა, ეს ხარი არის ცისფერი. ეს ხარი მაინტერესებს რაც დაუძდება გამომცემელს, რომ აი ფერები, რომელიც პოლიგრაფიულად კომპიუტერულად შევინარჩუნეთ, კომპიუტერის ზადოქარი არის ის, ვინც ტექნიკური რედაქტორია წიგნისა, მან ყველაფერი შეინარჩუნა ისე, რომ იცით, აი ამ ფორმების ხელიდან გასვება, არ შეიძლება გულწრფელად გეუბნებით, რომ არავითარი ჰონორარი მე არ მინდა, მე ბედნიერი ვარ, იცით, რომ ის ხელიდან გასვება, ისეთი ლამაზია, როდესაც ეგვიპტის ფარაონს რამზეს მეორეს აცლია ვეფხის წყალი და ეს ფერებია გადმოსწამული, აი რამდენიც დაუჯდება გამომცემელს, რომ იპოვოს ისეთი პოლიგრაფისტი, რომელიც არ დაღუპავს ამ შრომას და პოლიგრაფიული წუნი არ იქნება, წიგნის ხატული რედაქტორი არის გიაბუღაძე, აი იმდენი ალბათ ეღირება წიგნი. გავაბედოთ, რომ მე დაასრულებელი ვარ ეს ათასობით მაყურებელი გიყურებს და არ არის პრობლემა, ოღონდ ქართული საქმე გააკეთეს, ოღონდ ქართულობის. თქვენაც ეგონია? მე ვფიქრობ, საბადოებში და თუ არავინ არ გაიგებს, ჩემი ტელევიზია გაიგებს, ან არავა ვიდრები, მაგრამ ვისაც შეგეძლება დაგიძრებს. მე გავიგებთ სამსახური თქვენ ხალხს, ეს არის მისი ბიბლიური ისტორია, მას სჭირდება, იცით? აღგენა ისტორიის, ერის გამოთოხლება ელი ამბობს, მას სჭირდება, იცით, აქ ფაქტობრივ მასალაზე დაყრდნობით არის. მე აღარ მინდა ამოსწორებთ, თქვენ გავაგზავნო, მე ვფიქრობ, საბატონო, რომ ვისაც აინტერესებს ქართულობა და ვინც კი ქართულობის სოციალ ყველა მოხმარება განაცხადი მიიღო. ვის რამდენი ყველა მიიღეს ამას ვფიქრობთ, რომ ვისაც დაგაინტერესებს ვიხოს ემაყურებელობა და ვიკავშირდით ჩვენ და ჩვენ მიგასწავლეთ სადო როგორ უნდა გაკეთდეს სახის გადაერევა ქაბანოში და შემოწმოთ ჩვენი საუბარი მინდა პრინციპში არ შეჯამდება საათობით და საათობით შეიძლება ქართულობაზე, ქართულ წარმომავლობაზე საუბარი შეგვიჭამეთ ქაბანოში რა არის ისეთი ინსტინქტურა რაც მინდოდა ამაზე მეთქვა მინდოდა ესეთი ფრაზა მეთქვა თქვენთვის და ყველასთვის წინ ვერცის საოცნისკენ ალბათ უნდა
ნათქვამია ის რაც ბიბლიაში ფაქტურად ყველაფერი არასდაფარული არის იგზავ და მე მინდა ქართველობას მიხედოს ხალხმა და გაიხსენოს რაღაც საიდან მოვდივა და საით მივდივა და ქაბონძრა თქვენი აზრი გვაინტერესებს საით საქართველოს და რა გველის წინ მე როგორც რელიგიის სპეციალისტი გულწრფელად დარწმუნებული ვარ რომ ისიც საქართველოს ენის გაბწყინება მე გითხარით რომ ეს არის იაფთეთის თანამამრობის გაბწყინება როდესაც ლოპუხინის მინდორების გამოცანობის ბიბლია აღიარებს რომ glice народов Кавказской расы, мы поддерживаем вам, მაგრამ მე არ მინდა რომ აქ დაუსვა რამე glice народов Кавказской расы, они заселили всю Европу и даже Америку. განა ინგლისი ევროპა არ არის. აი მე რამე გეცადეთ, აი ეს იაფთეთის თანამამრობისაგან გაბრწყინება, ირენის გაბრწყინება, ეს არის მოძღვრების დოქტრინა. წილხვედრილობა ქართველი ხალხისა ღვთისმშობლისა ეს გახლავთ თეოლოგიური ამბავი და მე მინდა გითხრათ აი ასეთი ამბავი რომ როდესაც ნაწინასწარმეტყველებია ისეთ ეს აი ესეთი აი ქალწული დაორსულდება და სოფძეს და მას დაიხმევა ემანუელა რა როდესაც სეპტუაგინტა ითარგმნებოდა იქ იყო ერთი კაცი რომელსაც შემდეგ დაერქვა ვინდა წვიმეონ დიდი ღვთისმსხმელი მას ეს არ დაიჯერა და გააპროტესტა ესე დედაკაცი დაორსულდება ქრისტიანმა გააპროტესტა და უცხოს დედაკაცისაგან ბავშვობა რას სასწაულია არის ეს ქალწულისაგან შვილის შობაზე ლაპარაკი მაშინ სვიმონმა კიდევ უფრო კარიერად ჩაასწორა ესაიას წინასწარმეტყველება და გაუთხოვარი რაც ნიშნავს ისეთ მაპატიეს მაგრამ ვეფხისტყაოსანში ეს სიტყვა არის ბუზიშვილს და სხვათა შორის ბიბლიაშიც როცა ეს აქვს მეძალი ეწოდება ზოგიერთი ამბობს რომ კი მზადდება ნიადაგი რუსთაველის წინდანაც ჩარიცხვისათვის მაგრამ იქ ისეთი სიტყვებია რაც შეეფერება გარემოებას არა აი როდესაც მან ასე ჩაასწორა მას გამოეცხადა სული წმინდა ნიკიფორე ტალისის სახით და უთხრა ჩვენ არ მოკვდები სანამ ჩვენი თვალით არ ეხება მას და როდესაც მას ცხოვარი დაიბადა და მერვე დღეს მართალმა ესებმა და ღვთისმშობელმა ის მიიყვანეს სტადაში მან პირდაპირ დაარქვა სახელი როდესაც ქრისტემ შეანათა ცისფერი თვალები მამისი არ მცხვენია ისიც გენიოს არაფერი ესლება აი ეს არის სპეციალის გვრის ზიდვა და აქ მათხოვარ არ ცრემლის საფრთხე ცისფერი თვალები როდესაც ბიბლია სწავლის რომ ქრისტეს თვალები აივლებული მცირე ეს იმას ნიშნავს რომ მათხოვარ ცისფერი თვალები ყოდა რადგან ცისფერი სისხლის ვარსკვლავის კოდია და შეანათა მან მაშინ თქვა აქ განუწევი უხალო მონაიცელი სიტყვის აიფსენისა მშვიდობით და მე თუ იხილეს ბავშვთა მათხოვარება შენი აღიარა ის მათხოვრად და აი მაშინ სიმეონ დიდმა ღვთისმსხმელმა ღვთისმშობელს უთხრა დააკვირდეთ ამ სიტყვას აი ქართული ენის აი ამ ბრძანების კილოს და თვით ჩვენ სულშიაც გამრიდეს მახვილი რათა გაცხადეს მრავალთა გულთაგან ზრახვანი აი ეს სტადია თავისი ყოფისა ბიბლიური სტადია ქართულ ხალხს ეხმაურებს მახვილი გადის ჩვენ სულში და ჩვენ დღეს ზუსტად ვიცით ვინ არის აი ღვთისმშობლის სახელით მარები მარიამ ბიძგოიწყეს ანუ ქალდერებია ეს არა ეწოდა მიდიას მარები ქართველი და სომხური და ქართული წყაროები მიდიას ეწოდებენ მირეს უწოდებენ მარებს და მე მინდა გითხრათ რომ რასაც არის რა მოხდა რა ესე იგი როდესაც აი ამბავი გავიხსენეთ რომ ებრაელებს უპირებდნენ გაზრდას ალექსანდრიაში ალექსანდრე მაკედონელი ცოცხალია და ეს აღსფოთებულია სვიმეონი და მოდის მას ღრელთარის სამოსელი ასე საოცარი სამოსელი და უნდა ალექსანდრეს მიახალოს რომ მას რა უფლება აქვს რომ ღვთისმშობელი ერი გავლიდოს და ალექსანდრე მოდის მასთან შესაძლებლად აგადაში არის ესა მე ჩემს ქართული ვარ როგორც ფაქტობრივი მასალა და ალექსანდრიის შუქურასთან ისინი დაუახლოვდნენ ერთმანეთს და ალექსანდრე გარშემორტყმულია თავისი პტოლემაესების ფარგლებით და უცებ მოხდა საოცრება ის არის კრეითი სვიმეონ დიდი ღვთისმსხმელი და ალექსანდრე გადმოემხო თავისი ცხენიდან და მას თაყვანისცა და პტოლემაესებმა უხოს როგორ შენ დიდი ალექსანდრე თაყვანს შენდის ის ხომ იუდეველია ურია და ალექსანდრე თქვა მას სახე აქვს
გამარჯვების ანგელოზის ვინც მიმიძღვის ბრძოლაში არა ის ჩაწერილია იან გუნდში კიდევაში აი ამიტომ რადგან ის არის იესო ქრისტეს დიდშვენიერი დიდების თანაზიარი ქართულ ფრესკებზე დემონტექსის მისწევს აქვს ცისფერის მატვერი ისევე ცისფერწმიანია ეს ვიტკელს აღმერთი რა ზეგმერთი და ისევე ცისფერი მატვერი აქვს შუმერების მზეს სამას და ისევე ცისფერი არის ლურში დაცული შუმერული ქნარის წინ გამოსახული ხარის წრეები. დიდი მადლობა, მოგწონს ეს ქალბატონს ფერადაც ისინდა შეცეთ მე ისიც აქ ორი წინი მაქვს და რატომაც მომცემთ მე მაყურებელს წარუდგენ გერამა ისიც აი ეს არის ქართულ ჰერალდიკა გერბები დროშების სტანდარტები აი აქამდე ის ქართულია და საოცრება წერია ისიც აქ რომ თქვენ იცით რომ ქართულ ჰერალდიკას ქართველი არასდროს ყურადღებას არ აქცევს ის მიხეილ ვაგბოძკის პოლონელმა კაცმა შეკრიბა და ანოტაციაში გამომცემლები წერენ რომ მაშინდელმა იდეოლოგიამ ეს სასვალა არა სასურველად და დაიწერა წარმოიდგინეთ დამზადებული ტირალი გამოცემლობა აი წერია გამოძიება ის არის გინდ დავიკითხო და მე მინდა ქართულ ხალხს უთხრა რომ ნუ გადააკეთეთ ამას ამ თვით მკვლელობას იმიტომ რომ მან წინ წამოსწიოს აი ხედავთ საკოლფერენი აქტივია ეს არის და ეს არის ვახტანგ-მეექსის ინსიგნია და ეს პირდაპირ ამბობს ისიც რომ ქალბატონთა კასტური ოლიგარქია მოიცავს ორ ეგვიპტეს და შუმერებს და ნუ გააკეთეთ ქართული ხალხს ამას როგორ ებრძოდა ხელისუფლება კრიმინალური ხერხებით აი ეს არის ამის საბუთი და ნუ გადააკეთეთ ამას ისეთი თვითმკვლელობის გზას ნუ დაადგება და შეინარჩუნოს თავისი ეროვნება რომელზედაც ბიბლია ამბობს ეს კარგი ღმერთს არაფერი შეუქმნია რომელი იქმოდეს თვისა ქვეყნისა და განძრეს პურითა მე მომხდია რომ პორზე აკვალარ ეხლა მე მინდოდა კიდევ ისიც ასეთი სასუქარი ჩვენთვის შემომეთავაზებინა ნუ მე დამხერაუდიკაზე გეტყვა საბადო იყიდება ეს შეიძლება ისიც იყიდებოდა ფერანის საფერმო მაგაზინი ეხლა აღარ იყიდება აგეთი პატარა ტირაჟით არის მაგრამ მე ვისურვებდი რომ ქართულ ხალხს ეს ფერებში გამოეცეს და ამას რომ დახედავს ყველა რა ისე როგორც ოქსფორდში აქვს თეოლოგიურ საბჭოში გრამატიკაშია და 15-ო აღსაჩებას ვერ ხარავდაო და სამოთხაო შეუძლებელია რომ ქვეყანა რომელიც ასე დეგრადირებას განიცდის იყოს ყველასთვის სათავე აი აქ როდესაც ამ ჰერალდიკას ნახავთ აქ ყველაფერი ცხადია აბსოლუტურად ხო და მე მინდა ქართულ ხალხს უთხრა რომ გავხსილდეს თავის განს აი გავხსილდეს ვეფხის წყალსაც რომელიც მას დაკარგულ მოყვარებს აპოფინებს და მე მინდა ვისაც რომ მე ესე იგი აი ეს სასუქარი მინდა გითხრათ ეს არის მარინა ცვეტაევას ფენებული თარგმანი თეთრგვარდიული ლექსების თეთრი გვარდიისადმი მიძღვნილი ლექსების ციკლი რომელსაც ფოტოსულის რადიოსადგური გერმანული ტალღა ჩურჩულის კითხულობდა ანახმატელას ლექსებთან ერთად და მას უწოდა დეშინა პოეზიის ვაცატება და 33 ლექსი არის სასაცუქრო გამოცემა მე ჩემი ხარჯით გამოვეცი მე დამავალეს და დაბეჭდილი იყო ამირანში ოპოზიციურ ალმანახში უნიკალური ფოტოებით ისიც აი ეს ფოტო აქ როდესაც მარინა ცვეტაევა ამბობს ეხლა მარინა ცვეტაევა ამბობს რომ თავის ლექსში რომ я на площади с поднятой рукой стою за счастьем აი ხედავთ აქ მარინა არის ხელაწეული პარიზიდან არის ეს სურათი გამოგზავნილი და ეს გემარგველაშვილის ოჯახმა მე გამიწია ასეთი სამსახური და სხვათა შორის აი სტამბაში მეუბნებია ნუ სარგებლობ იმით რომ ამდენი ხნის თანამშრომლები ვართ არაფერი არ გამოვა ლაქათა გამოვა მე ვთქვი აი გამოვიდა ჩვენი ბრატა რა და მე მინდა ვთქვა რომ ეს არის სასაცუქრო გამოცემა რომელიც მე არ გავყიდე სხვათა შორის რაღაც სავიზიტო ბარათშივით გახდა და აი ამიტომ ეს იგი მე ვსუქნით ამ რამდენიმე ხალხს და აქ არის რუსულ ქართული ტექსტი ვისაც ვთქვათ რომ მარინა ცვეტაევა პირველად ითარგმნა ქართულად ის უთარგმნელ პოეტად იქნება და
მე ესე იგი ბედნიერება პრესაში მართალია მას უწოდეს შედევრი, მაგრამ მე მგონი რომ სამ დღეში ითარგმნა და ალბათ არ არის მაინც შედევრი, მაგრამ მე ჩემზე დაკისრებული მოვალეობა პირნათლად შევასწორე და გამოვეცი ჩემი თარგმანი ჩემი ხარჯით, რადგან ოპოზიციურ ჟურნალ ამირანში მასაც ასეთი შენიშნა ამ თარგმანს მხატვრობის არავითარი პრეტენზია არ აქვს. მე ვიცნობ ძალიან კარგად ჩემ თანამშრომლებს 40 წელიწადია მე დავდები მწერალთა კავშირის გამომცემლობაში, რო ხვალვირად არ მოსულიყო და არ ეთქვა მომიცი შენი წყარები როგორ გავაკეთო. ამიტომ თარგმნა და მე წინი ძალიან მიყვარს ისიც აი მარინა ცვეტაევა ის ადამიანი რომელმაც პოზიციის სიცოცხლე აქო პასუხი და რა ვიცი თუნებას მომცემ აი მე გარეკითხავ ეს აი ძალიან მიყვარს ეს ისიც აი თეთრი გვარდიის საგერნილი და ნახოთ რომ არაფერი არ გასკარგე მე მგონი ისიც იმდენად მე მიყვარდა ტირაჟი რამდენია ქალბატონო? ისიც 100,000 იყო ტირაჟი და როდის გამოვიდა ინახეს გამოვიდა ბევრჯერ გავაჩუქე და არ ვიცი სახში რამდენი მაქვს და მე კი ძალიან მიყვარს და დიდი რაოდენობითაც გავაჩუქე ხოლმე 100 წელი 200 წელი ახლა მინდა აი რუსული белая гвардия путь твой висок черному дулу грудь и висок Боже, да белое твое дело твое в песок, нелебединое это гнедостая, белогвардейская расцветая, белым видением тает, старого мира, последний сон, молодость, доблесть, вандея, донай касоби тазмани. Тетро гвардия, мაღალია გზაშენი გასავლელი, შავი თოფის ტუსი, კერდი და საფეთქელი, ღვთიურია და მithექია შენი საქმე. Შენი თეთრი საროტანი ქვისაში დაფლე, საჩიეს გედის, როდი ფრენს გუნდი, თეთრ გვარდიული მხედრიონი წვინდა მტრების ხუნდი, თეთრ მოჩვენება დნება, ქრება მგონი, შენი სამყაროს ბოლო ზმანება, მარტო კაცობა, გულოვანება, ვანდეა, დონი. მარინა ხსოვნას მე დიდი მადლობა ქალბატონო ცირა ხატავარმაცი მუშავა, ძალიან კარგად და მე ამ თქვენი ამდენი გასწრება. წარმატებებს გესწრებთ ქალბატონო ცირა, წარმატებებს უსურვებთ ყველა ჩვენს მეგობარს, ვინც გეხმარებათ ამ ექსპერტიზიანი ნაშრომის, კაპიტალური ნაშრომის, მე რამდენიმე წელი მივუძღვენი თქვენი ცხოვრების ამ ნაშრომის გასრულებას, რამდენადაც მე ვიცი უახლოეს წლებში ალბათ ოქსფორდში დაიწერება ესა და მე ინფორმაცია მაქვს რომ იქაც დაიტაცეს ეს თქვენი ნაშრომი რაღაც ისეთ ის არ და ის როგორ კითხულობ მე ძალიან გამიხარდება ქალბატონო ცირა თუ თქვენ კიდევ მრავალ და საინტერესო შესთავაზებთ ჩვენს მაყურებელს თუნდაც საუბრების სახით აი თქვენ სიკვდილი ალბათ ქართული პოლიგრაფიას შეუდგება და ვინმე დაბეჭდავს ყოველ შემთხვევაში მე მოხარული ვიქნებოდი ქალბატონო ცირა თუ თქვენ ჩვენს მაყურებელს შეეხმიანებოდით და აი ყოველ შემთხვევაში ლექციების ციკლის გავხდი რაღაცა პაგეკითხავთ ჩვენთან მე სიამოვნებით მიუხედავად იმისა რომ ისიც აი ვასწავლები სკოლაში რელიგიას ისეთი და აი მინდა გითხრათ რომ ეს იყო ძუძუხეთი აი დამეწონეს სასიამოვნო იყო მაგრამ ამას სხვა ის ქონდა ესე იგი აი როდესაც მე მქონდა ასეთი დაწესვა 1 საათი მიყოლა ესე იგი 45 ბავშვი გიძის და ამას უკითხავ რელიგიას ასწავლე არა მაგრამ როცა სკოლაში ავდიოდი აი ჩემი ადმინისტრაცია გამოჩენილია ბავშვებს გარამდე არ უსვებენ და ისმის გამარჯობა მას და შემდეგ ზუსტება ჩემს გამარჯობა რელიგია გამარჯობა აი ეს ახლა სკოლში მიგრას ისე და მე მყავდა სტუდენტები რომლებმაც ისე დაამთავრეს ჩემთან ურთიერთობა რომ ნათემლიგონში გადავიდა სიამოვნებით წავიკითხა რაც მე ვიცი იმას საფლავში არ წავიღებ ყველაფერს შეთავაზებ ჩემ ერთს და მინდა ესე იგი იცოდეს რომ აქ არავითარი ამბიცია არ არის ის არ განეკუთვნება არც პოლიტიკური მიუხედავად იმისა რომ მე არც ერთი პოლიტიკური პარტიის წევრი არ ვარ და მე დავწერე წმინდა თეოლოგიური ნაშრომი წმინდა მამა თეოფილაქტე ბულგარელი ამბობს ვინც ღვთისმეტყველებაში ხედავს საქმის მეტყველებაში ხედავს ღვთისმეტყველებას მან ქრისტიანას არა
მე თავაზობ ამას ჩემ ხალხს. დიდი მადლობა ქალბატონო ცირა. დიდი მადლობა დღესიანი სტუმარი გახდათ ქალბატონო. ოიმე შეკითხვა უნდა და ეს წუთის დაუთმოთ შეიძლება დიახ. გამარჯობა ქალბატონო ცირა გამარჯობა ბატონო დროში ძალიან შეზღუდული ვარ ბატონო ჩემო. უნიკუმის განდებით მოდიერი ისეთ ასეთი და მე თქონა მექნება აბა დავიწყან დიახ. აჩერება ხიად მოვიდეს ქალბატონო მე შეთავაზე წეღან ლექციები თუნდაც დიახ მაყურებელია მადლობა მადლობა ქალბატონო ცირა ჩვენთან სტუმრობისათვის დღესიანი სტუმარი გახდათ ქალბატონი ცირა ინწკირველი